აი ეს გამებით ნიმედიაშაა ურზაური და შესრულები რომელიც ირვლივარი არიტრეთ იმორერში, სიბრინზურის მორერში და რაღაც გაუგებრობის მორერში განსაკუთრებით სახელმწიფოს გამოირჩევა, იმიტომ რომ მიტოებული პატარა ქვეყანა არის და ვერავენ ვერა იყო ჯერ შეფოპა. მაინც თავსი კავებენ ხო? რაღაც ან თავისი ინტელექტუალური ძალები თნა იმართებოდეს ან რეგაცა უნდა უწევდეს კურირებას, ხო? ეს საფრჩუდაკავში შედარებით მეტი სიצלარე იყო. სანამ თქვენ შემოხვიდოდით ჩვენთან უთერთობაში, 1.35 წუთიანი მოკლემეტრაჟიანი ფილმი იყო გადაღებული 1965 წელს. რიგის კინოსტუდიაში იყო გადაღებული ეს 1.35 წუთი. სახელწოდებით ორნი. და ჩართთ მაინც მაინტერესებდა ის გარემო ანტურიაში საბჭოთა სოციალური სივრცე იყო ხო? არცათ სახლის ისინი ხواد ჩვენ მე კალაქში ამ მაგრამ რაც გადაიღო ეს რეჟისორმა ნეორ ერიგის კინოსტუდიაში ხო? საბჭოთა კავშირში სამყანე ორამდენე კინოსტუდია ერთ-ერთი რიგი სტუდია იყო სამეული შედიოდა საქართველოს მორს ფილმი, გ루ზია ფილმი და ის ისკისი მე რომ თაი თუ შე коеიგი განარჩენები არაფერი არი ყო ეს უზბეკეთი არმენფილმი აზერბაიჯან ფილმები ნამდვილად არი ყაი ოベクトルად ქონებიცხო ხო ხო ლემფილმი დამავწყდა ესე იგი 4 უ ლმოს ფილმი ლემფილმი გ루ზია ფილმი ეს საქართველოს კინოსტუდიათა რīga აი ეს იყო 15 მოკავშირე და წამყვანი რა თქმა უნდა პირველად გიზა თელევიზიი მიზეზებით მოსფილმი იქნებოდა ხო მაგრამ აფინანსება ყველაფერი ხო და ახლა პირველ მე უბრალოდ ზმარ. და პარალელურად ლენფილმიც მაიგივერსა ფსერვა ხო რუსეთია ლენფილმი, მოსფილმი და ძირთათ აი ამათქონდათ quota გამოყოფილი ფინანსები, გადაღება, ინტენსიური ყველაფერი და ჩვენ ახლა ეროვნული ქართული ფილმის გადაღება, რა ვიცი წეცი 2-3-3-ე თო დაღწავდნენ ნებას რაც იყო, კიდე არ აღშევდა ციტატა, მილიონად რუსული ფილმები, მოსფილმები და საბჭოთა ფილმები საქართველოს ეკრანებზე და თქო და ტელევიზიатს ამის პროპაგანდა შეწეოდა, ხო, ამ ფილმებისაც და ქართული ფილმის გამოჩენა ზეიმივით იყო საქართველოში იმჟამინდელ სიგიონებით. მაგრამ კარგად მახსოვს 40 18 წელი და ყველაფერი კარგად სამახსოვს. აბუნდოვანიပဲ ხليك დაბლა ჩავიტეკა რა 7-8 წლიდან კარგად მახსოვს ყველაფერი აი რიცხვებით და ყველაფერი რო გავიხსენო მადლობა მერც მეხსერებისათვის და ხო ინახავს მეხსერება აი ამ კარკულ სოციალური სურათებს რომელიც დალეკილი არის და ახლა шенаხული ყველაფერი ინტერნეტის მეშობი და შეხლა დაგიწევს ხო ყველაფერი შეყარეს ინტერნეტი აბსოლუტურად თუ რამე არის, თუ რამე არ გაფუჭებულა, გადაიტანეს და უკან ციფრული ტექნოლოგიის გამოყენებით ყველაფერი დატანებულია. ხო, საკმარისია, ვისაც ინტერესი აქვს მოძებნოს Google-ის მეშვეობით, აგუგლოს რაღაცა, თუ ვიცი რაღაცა, ამასაც თავისი გასაღები აქვს ინტერნეტს, როიცოთ ბევრი კიდე არ ფლობს ამ განსხვავებას, რა ფათიპოვაა ესენი რაღაცა. მე რეკაერყვები და ყველაფერს იპოვნი რა. ანუ bari უნდა ეცოდი ან სახელი ან რო ეცემ საძიებელ. თუ არაფერი არა გაქვს თავში, გუგლს თავისთავად კი არ მოგიძებნეს, უნდა შეიტანო ეს რა. ერთი სიტყვა მაინც უნდა შეიტანო. თქვა პოეტი გინდა, ხო, ვინ დაწერა თქვა რომელი. რაცა რა, ისეთ აი, კოკასაშიგან რაცადღაც იგივე წარმოستينდეს. ფლენად თორ მახსოვს ეს აფორიზმი. მაინც კოკასაშიგან ჩავწერ კოკასაშიგან. და ამოვა ეს ტექსტი. ეს მაგარ შესაძილესვიზ რა, აკრათ არის მოგონილი ხო ეს ძალიან გაგვიადვილეს ესე. ამიტომ რაღაცა უნდა გახსოვდეს თუ ძალიან ისურათი არა თუ მწლიანად გვარი არ გახსოვს ან რაღაცა რაღაცა მე მეახლობი დათრო რაღაც საშველებას იყოს ჩაეჭიდოს ეს Google-ის ეს მთელი პროექტი რომელიც არის ეს ეს რაღაცა გამგდა გიბოუსი შედა მოიყოს ხო და ახლა ყველაფერია შეტანელი თუ რამე დაწერილა და და რაც დაწებული არის კინემატოგრაფიის ისტორია და ესეც რა თქმა უნდა არქივია გინო საიტებზე რაც არის საბეცკიე ფილმები აი ამოვაგდე რა, მაინტერესებს რა, შეიძლება პლუს აკრო დადებული და უყურებთ ეხლა და ახლა ჩვენ ვართ 21000 საუკუნეში, ხო? ვიყავი იმ საუკუნეში 65 წელი და უფრო მაგრამ ახსოვს 65 წელი ეს არის 14 წელიწადს ვარ. ხო? 65 წელი. 14 წელი მოხსენებაც ეხლა თუ და დებილი არ ახარ ეგ როგორი შეიძლება არ გახსოვდეს 14 წელიში რა ხდებოდა, როგორ ხდებოდა თუ აი ამ გადასახედიდან უკვე კაც რაციონალურ რაღაც საშველებებით კარგად რობანტიზმს ჩამოაშორებ და უფრო კარგად იმ დოკუმენტურ რეალობას კარგად გაანალიზებ, რომ შეიძლება გიწელდა ცხოვრება 60 წლის მაუკან თუ წინ, ხო? ხო და აი ამ ფილმს 35 წელი მაინც დავხარჯე, დრო და უყურებდი. ადრე გქონდა და ნახე, ხო? თანი კეთდება სახიობია რომელიც მე და მე როგორც ახალგაზრდები როარიან რამონდნენ ხა ესე მოკლემეთ რა შეიძლება ფილმები იცით როგორ საქართველოს ისე ცეჩიტაციყო და ძალიან ისეთი იგაურ ფორმებითაც ტილობდნენ რაღაცის გამოცემა ცოტა მუდრობდნენ რუსული სიტყვაი ბჭყალებში ხა საერთოდ სივიზნის გამოცემა უნდოდათ გამიგეთ და შათეთ ტრილენ და ამას ხელს უწყობდა ხო ახლა გემერები როლადიან ძალიან მარტივი სიუჟეტია, ვიც გოგო მოწონს, დაზდებს იქით, აკითი რაღაცა ზია რაღაც თეატრალურ რაღაცა, პანტოინის იმაშია თუ ბალეტზე, ეს მე ხულბოიზე უკრავს, მუსიკალური ინსტრუმენტია ვიცი და უნდა რა გაიცნოს, დახტება შეიძლება თაღმიცება როის. ამ გოგოს არის ეს არაფერი არადა გამიმძიან მაგარი გოგო. ახლა 60-იანი წლებია, ფილმი გადაღებულია 65 წელს. რეჟინერები ხანა ძალიან ძლიერი, ესე იგი დათბობის პერიოდი, ხ्रुშოვის დათბობის პერიოდი შეიძლება ცოტა უფრო მოჭერით. პერიჟნები უფრო უშიშროების კომიტეტის მერ დაყენებული იყო. ესო ყოველას უშიშროების კომიტეტის ამოწერდა, მაგრამ ეს უკვე უშვალოდ ომში გამოულილი იყო, штаბში იყო, ეხლა თითათ ეს არაფერი არ ყო.main სამხედრო პიროვნება იყო ესები და ამას ჩააბარეს და 18-20 წელი ეს მართავდა ხო ქვეყანას და ცოტა მოჭერები წავიდა, ცოტა მოჭერები. ისეთი არა. ხო უცებ სტალინის სტალინს მოჭერები ხ्रुშოვიზ დროს კამრის მე მოშვება მაგრამ ისე კი არა რომ შარვალი ჩაგძორეს კამარი უნდა მოუშვა თუ ძალიან ცეთელი მომწელი გაგებიрасავით გამიგეთ რაღაც და ეხლა თუმცა მოიხსენიიცეთ ეს მეტაფორა ხო არ რა ჩაგძორეს იგი არნიშნავს იმას რომ ანა დაანგრეოთ ეგ რაღაც რაღაცები შემოდის ფარულად რაღაცეები დასავლეთის ყოფითი აქსესუარები, მუსიკალური რაღაცა ფირფიტები შემოვიდა. მანამდე უცხო ჯოგისტვის შემოვიდა რაღაცა როკენ როლის ფირფიტები. იქ რა ხდება დასავლეთში, რაც დახებული აქვს ჩვენთვის. ანუ, კეთ და ეს კინო წარმოუდგენლები მაინც ცდილობენ იგაური ფორმით დაგვანახონ საზღაური ცხოვრების მავლნებობა, ხო? და სუიდალური ფორმებიო, ყველაფერი. და ეს censuras გაუძლებოდა. თუ ვინმე არ გამოხტებოდა ინტრიგან და ამის ანალიზებას არ მოახდენდა ცოტა სვანაერად და რო დაეჯერებინათ, რო ეს რიარ არის აქ საზჯოთა კავშირის გინება არის. აი მაგალითად, ქართული მწერალი მიხეილ ჯავახიშვილის ჯაყოს ხიზნებს ვერავინ ვერ გაიაზრებდა პოლიტიკურ სივრცეებში. ისე როგორც მეეწოდეს მეરે, რომ ა ეს არის აлені, ეს არის საზჯოთა კავშირის გინება, ესა გარიჟეს კაცი რა. ყურენ ესეთ ვიგინ და რეკტატურის ჩოდნები და რაღაცა და რას რას ხედავენ პრიმიტიულები რა. ანუ როგორი შეიძლება ესე სიმბოლო ზოგადიადი და არაკონკრეტული მხატვრული ნაწარმოებები არ შეიძლება დავიყვანოთ მხატვრული ნაწარმოების პერსონაჟი რეალურ პიროვნებაზე კონკრეტულსა და ვცემოთ მწერალი რატო დაწერე. მაგათად ლუარსა თათქარიძე ეს განზოგადოვებული ტიპაჟი არი მიდე ისა რომელი იდეაც ყოვლისმომცველი შეიძლება სახელოვნოში იყოს ჭამასმისე კონცენტრაცია. და ეს ერთ კონკრეტულ პიროვნებას არ ეხება, რომ თავისთავად მე ვიღოს ვიღაცამ და თქვა, მე ლიტერატურათა წოდები, საბჭოთა ლიტერატურათა წოდები, დავაჯერებ თქვა, რომ რაღაც ახრუშოვი სიტყვაზე ვიძახი, ან ვიღაცამ რომელსკელი პიროვნება, რომ აი ესიცი რა არის, ეს ვოთსაპის შენახარ. წერალი შენ გააკრედიტებს ამას და ის გაგიჟდება და უბძანებს დახრეტას. ალბათ სტალინზაც ესე უთხრეს, რომ ეს ჯაყო ჯივაშვილი შენახარ. აი როგორ იფყრობს ეს ვიგ인다 რა მოჯამაგირე ადამიანი, ხიზანე ესე იგი, ხიზნებად ქცეული, ეს იყო თვითონ ხიზანი, თვითონ მოჯამაგირე მონა და აი აეს ხიზნებად acts-ებს, ბატონებს უფросებს, ხო? ხო, ლოგიკურადაც შეიძლება რაღაცა ისე იყოს დაგაჯეროს, რომ ეს თეიმურას ხევისთავი ეს ის არის, ის აც არ სulisديدება რომელიც რაღაც მიზეზებს და გამო აქ ის დაქვემდებარებული მოჟამაგირე, რაუჯივაშვილი უკვე ამას დაიქვემდებარებს და გაუპატიურებს თემურაზსს და დაცინის და თითონ მარგოსაც ხო? તો მოდი და ნუ დაიჯერებ ახლა სტალინს, მეbeqecho. ციტრაგამკويرებია სტალეზი ზეხენ არის კულტურული და ინტელექტუალური პიროვნება. აცო ინტელექტუალური და კულტურული პიროვნება და ხოცავს მწერლებს, პოეტებს, მხატვრებს, რეჟისორებს. თუნდაც ისინი თქვათ რაღაც ისეთი, იმაშ შეבודდეს რა, რაღაცა შენ идеოლოგიის პროპაგანდას არ ეწეოდეს. ხელოვანი ხომ ასეთ უისე მაინც თავისუფალია, ეს irrationalური რაღაც სფეროა და ინტუიციაა, ძინა პლანზე და როცა იცხერენ სტალინს ღმერთი წამდა, თუ ამას ღმერთი წამდა, ის არის ვერა, რომ ხელოვნება, ხელოვანი ინტუიციას ეყნობება და აგის უკან რაღაცა ძალები დგას შეიძლება ღმერთის ახალსა სასახავდეს ან სატანისას ამიტომ შენ თუ ღმერთის ხმარეზე ხარ მით უმეტეს ხო არაფერი პრობლემა არ არის და თუ სატანის ხმარეზე ხარ შემეცნებული ხარ შენ როგორც სატანის ხელქვეური და დაიგუპები ხო ასე რომ სტალის არანაირ გაგება არ ქონდა არც ღმერთისა არც მისი წერა ეს იყო ვიგინდა რა ადამიანი აი თავიდან ბოლომდე ხორცეული მატერიალისტი დაბოღმელი ო, ჯახში ძალიან გაუბედურებული ბავშობა, კრიმინალი და რაღაცა ბებ და საშინელი სიძულვილით მოვიდა სათავეში. მას კაცობრიობის სიძულვილი ჰქონდა. თი უცნაური ის არის, რატომ არის რომ ესეთი ტიპები, მე, რომანტიკულ საბურველში გაეხვევიან და რაღაცა ის ალინი ესეთი იყოს, ალი ცოლი არის ithi როგორია და შენი თავი არის ithi როგორია და საღერაა ის როო, გინახია? გაუცნაურია ხო ისე ადამიანთან მოდგამა. ხოდა თავისუფლად შეიძლება კაც დააჯერო რომ ეს ვერერყეოდა კაც თუ განათლებული იყო ლიტერატურის თეორია არიცი ხო ეს მხატვრული ნაწარმოებია და რატომ მოგხდა გულზე ეს ხო დოკუმენტური არ არის დოკუმენტური გადაღებული რაღაცა მეცნეგული როცა შენ რაღაცა მხილებელი ხარ შეიძლება ესეც თუ შენ ვიგინდა ხარ მამხილებელი ვინც გამხელს დასაჯო მაგრამ ეს ხო მხატვრული ნაწარმოებია მაშინ გაგუწყვეტია ყველა იმ დროს მხატვრული ნაწერები რეალობიდან იღებს, რაღაცებს გადაამუშავებს და თუ ყველამ ისე გავიგეთ, როგორც სტალინეგება ლიტერატურის, ყველა გასაწყვეტია მაშინი. მაგრამ რაღაცა სიმპათია, ანტიპათია თუ უდგები ყველაფერს, ზოგს დატოებს, ზოგს კლავ. ეხარ გავიგე რა საწრებ მე. ეს ისე სხვა thứა შორიშ, ხო და. აი ახლა ამ მოკლემენტაჟი ამ ფილმში ხელახლა ყოველ გადავიდეთ 65-იანი, 65 წელი, საწრთა კარში. მაშო ხვარიყვე ესე დაყოთ რაღაც. ოპერატორი დაგworbevinems am kalakshi da uqurvt a chem uqra dgeba ram meipqrotchit rogori sociumiia arsadar ari videkamerebi saparadu shesasruli karebi saxlopshi qelapieri qela ghia chaketili ar ari araris aisati sistema saxlis fonebi da mafonebi kartlad rogorts am saxlis mai დაურეკავდა, გაგცემს ხმას, ხო? ეკოფონები ვთქვათ, ხო საღლა ეკო ის, ეკოფონები არ არის, არ არის ჩაკეტილი? არ არიqueteba აბსოლუტურად არაფერი და ხალხი არის რაღაცა ღემილიანი დათვის. ხო, უფრო 20 ფაქტორი არის, ენდობიან ერთმანეთს. ეხლა აი ესეთ გარემოში, რომ გადავხედეთ, რეჟისორი რაზე გამახვილა ყურადღება? რატომ არის მანდა ზგემილი ლამაზი, ხალი ყورو? არაფერი არის მის მას აი აქ შევდივართ სიმბოლოებით. ეხლა თუ ჩვენ ბრეჟნევს დავაჯერებთ იმაში, ვთქვათ, რომ მეCTkა იმისთვის, რომ ა ეს ხალი არის ციცოცხლის სიმბოლო, ცხოვრების სიმბოლო. ძალიან ლამაზია, მაგრამ ყროვა. ბნელია, გავიგე. ან დაიშარიサブჭოთა ცხოვრების სიმბოლო. გადაიერეოდა ის, ხო? რეჟისორს დახრიდა და. სიმბოლო იმის სიმბოლოა, ყველაზე ინდივიდუალური ის აქვს მინიშნება ამ ხატვული სახის უკან რა იდეა დგას? და რიტუალი როგორია განწყობილი თუ ქეყნის идеოლოგია არ მოყვოს სიმბოლოს ქვეყნის ნიშნულობას მე ანიჭებ სიმბოლოს არასოდეს არ აქვს აბსოლუტური ნიშნულობა ლოგიკურად თუნდაც დაალაგო ესა და თუ დაემთხვა ბევრი რამ ის ყופილა ამიტომ ხატვული ნაწარმოები ახმა როგორც დოკუმენტალური სინამდვილეცა და ამით მწერლების დაჟა კატეგორიულად ეს ეს დანაშაულია а, значит, именно в обществе. Расац аракетебен дасавлетчи ишвети გამონაკლისის გარდა, ისეც გაჩნდა რომელიც საუკუნეში ხთებოდა წერაც მოვაძლებდა, როგორც არის მაგალითი ვიქტორიანული ეპოქაში იყო რაღაცა გარკულ ცენსურა, ოस्कर უэлდი შეიძლება თავის ნაწარმებს მოვაძრონე, როგორც იყო ესეთი დეკარტე, ასევე სპინოსა ესენი ძევნელი იყვნენ, ესენი ფილოსოფოსები იყვნენ. მაგრამ ცოტა იყო. და გადადიოდნენ ერთი მედან მეორეში, მაგრამ იყო ქვეყნები, სადაც აბსოლუტურად, აბსოლუტურად შემოქმედი ხალხი თავისუფალი იყო. ხო, და შენ თავშენი თვითონ დაიფინანსე შენი ნამოღვაწარი. აი, როდისმე იყო ხელოვნება პროპაგاندის დანიშნულება, დასავლეთში ვიცახე. თორე საბჭოთა კავშირში ეს დანიშნულება ochonda, იდეა, თეორიის ილუსტრირება იყო, ესე იგი, იდეის მხატვრული სახე სიმბოლო იყო ხელოვნება. სხვა სიმბოლო სხვა ინტერპრეტაციას მეანიჭებდა, რომელიმე ინტერპრეტატორი თეორეტიკოსი პრუნად განწყობილი, თქვათ, ხელოვანი კაცი მე დავაჯერებდი მე censuras, საბჭოთა censuras, სანდრო ახმეტელი ჩვენი მტერია, კიცეანი ჩვენი მტერია, ივანე ჯავახიშვილი ჩვენი მტერია. ასევე ფილმი რომელიც არის აპრილი, ესეც ჩვენი მტერია, ეს იოსელიანის ფილმერი მოკლენდა დაჭრეს და გადააგდეს. და არა და არ פლეი არ იყო მანდ ისეთი ხო მაგრამ უყურეთ დისკუსია რო იმართებოდა იქ ბოთე-ბოთე ხალხი როიჩი და იდეოლოგიზრებული პიროვნებები რაც იყო ტიპინტრულად განწყობილი რეჟისორების მიმართ და თავის ანათლებას ბრჭყალებში იყენებდნენ რამენერად დაეჯერებინათ ცეკას ცენზორი რომ ეს საშიშია ჩვენთვის ეს რეჟიორი. სწორედ ესე დააჯერეს და დააჭერენ ეს ფილმი ზленთა იოსელიანის ფილმი აპრილ რა თქოს 20 წუთიანი მოკლემეტრაჟიანი ფilm იყო ძალიან მარტივი სიუჟეტით ნანახი მაგ სანამ ეს გაქრებოდა ამაზე მეરે აკაკი ბაქრაძეს საფუძთა ხელონებაში და კინოს რაღაც იმასე ქართული ფილმისა ისტორიას რომ მიმოიხილავდა თქო მთა ის ეს აპრილից გაიხსენა ბატონო მაგაკი ბაქრაძემ და სად დაიკარგა აპრილი ასეთი სათავე დაიწერა მის ეს ჟურნალ საფუძთა ხელონებაში და ამ ჟურნალისტ ერთ-ერთი კოლეგის ზეвірს იყო ფილმი არის ჩაუბლებრივი პეჩი და გოგო დახორცნდება სიყვარული აქვს რაღაც თელეანბავილი შე მე და ოჯახში შევლა უბრალოდი არაფერი არアク და მე ვხედავთ რომ ჩხუბი იწება იმის გამო რომ აი ოჯახი სახლი ოთახი გაიწოს სხვადასხვა ნივთებით ამი პარა და თელი აი დაკავდნენ ესენი აი შეძენი ნივთები შეძენი და უფრო და უფრო ჩხუბი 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 და ბოლოს გაცხნებიერება ხდება იმის რომ ჩვენი სიყვაულისი მateri 12 მატერიალი ყოფილა და ფილმი მთავრდება ყველაფერი ამის ფანჯიდან გადაყრით. ეს არის ფილმი. ეს არის ეს როგორი ქნა ახკმული? აა, საბჭოთა ადამიანების ანადგურებენ იმას და როგორი ეს რაღაცა სულიერებაზე მეანიშნებს სიყვაულის მateri არის მარქსიზმი, სიყვაულის მateri არისა ნივთები? ეს und er sozialisturi პრინციპები ზღალატია, არქიზის ზღალატია და რეჟისორს დედა უტირეს. ეს მოკリット არ მოკლიათ, მაგრამ სამაგვიროდ არ გაახარეს. ჩამოაშურეს იოსელიანი რეჟისურას საერთოდ, აი რააც ერთ-ერთი მოკლემტრეჟიანი ფილმია, არაფერს არadze და კაფელის გააკwrit იჩენდა თავს. და შემდეგ გადავამთ ისიქითაც დასავლეში ხო? ოტარიოსელიანზე ალაპარაკი. მე თქვენ თვითონ დამइजუსტეთ რომ ქასროლია ხალხმა მე არ მომხილოს რომ ვიტყვეები ან რაღაცა ხო ჩასაფრებული ხალხია. იმას გასაგონა თვით ვიტყვი რომ მე არაფერს არ ვიმეორებ, სულ თავში ვიმახსოვრებ და მე არ სარგებლო ბლოკნოტები, ჩანაწერებით და მე არ სარგებლო. მეხსერება ღმერთისნაჩუკარი და მე მითხრუ ჩემი გონებაში იყოს ფევრი rame მოგეთ ინტერნეტში მე არაფერს არ ვენდობი უბრალოდ ამოწმე რაღაც ვიმეორებ ამხრი და დღეს რომ მეხსერება მოისწოსდეს ის ამის ბრალია რო ტექნიკამ ნახეთ რა გააკეთა ადამიანებს თავისი საკუთარი სახლის ნომერი აღარ ახსოვთ ინტერნეტში რო შეტანენ მე მეკრო ინტერნეტში მობილური სახით მე კიდე არა რა მომდა მეხსერებ მომდა ვავარჯიშო კამერების თასაზრესით გავიმეორო დღის გამვლილი 3D- რო გათენდა დღე საღამოც მე როდესაც ის პროცესამდე გავიმეურებოთ დღის რაღაცები რა რაზე იყო ლაფარაკი რომელი მწერალი kadang გამოურება არქივი ეს არის ვარჯიში მაგარია რა ყველაზე მაგრად გამოგვარდგება ასაქშეს ხო ახლა როცა ამას მე რათ მინა კაცო ბლოკნოში ჩავწერ აგერ არის ხა კი მაგრამ შენ დაწარიელ და შენი პირი და სიცვლელები თუ შეახსე მე ეს როგორ გაგაუბედურებს ამიტომ მე ესე ხშირებით უფრო ვარ და თუ დასამახსოვრებელია, ღმერთს დაამახსოვრებინებს და ახლა თوارა და რატო დავიმახსოვრული სიصولელები ხო? და შესაბამისად არuarყოფ ინტერნეტის დანიშნულებასაც. აი კალკულატორი იქნება ელექტრონ, ამას როგორ არ გამოიყენებთ? მაგრამ მაინც პირველი ჩემი ინტელექტი და გონება არის და შეშა მოწმობთ ესეც იყოს ეს ინტერნეტი. ვთქვათ როცა რომელიღაცა წერლების რაღაცა ბიოგრაფიის რაღაცა მონაკვეთი ანკა და დაბადების تاريخი გამდენად მახსოვს. ვთქვათ ეს ჯოტო იქნება, دانტე იქნება. ხო, دانტეს ცხოვრების მთელი تاريخები მოდიდან მახსოვს არჩეული მოწმობებია ხო? ამიტომ ვარჯიშობთ როცა ამოწები ღამეში და რა პერტივია, აბა გავიხსენოთ ვინ და როგორ. აი დანტე ალიღერი 1265-1321 წელი პირველად რო შემოვიდა ეს წომერებაში იმის მეરે ეს არმინახია აი ანსკულობედიაში აწიქში სამაგეორეთ ვიმეორელათაში ერთხელ ზილის წენ ავტორებს გვარებს სახელებს შექსპირი იქნება სერვანტესი იქნება ესენი დაბადება გარდაცვლება ჩვენი ქართველი პოეტების რა თქმა უნდა ქართველების ხო არათაშვილი იქნება ეს ჩვენი წელები ყაზბეგი, კალაქტიონი. ამის გამეორება ხდება ესე ამ მიიტობი ამ ერთობი ამ სანამ დაგიძინებ და თუ დაგიძინა ესე ხო? აი მეხსიერების ვარჯიში ქვია ამას. დედადრეც გითხარით რა ოდენ გამიხადა როცა პითაგორელების სკოლის ვარჯიში სწორედ ეს ყოფილა აი ცნობილი ფილოსოფოსი პითაგორა. თური მათქონია წესში ესა. ხედავთ ადამიანები როგორ მსგავსებანი ვართ ერთ რაღაცეში და დამაფიქრა ამან. მერე რატომ იყო უფრო დახვეწილი მხხსიერება ანტიკურ სამყაროში? იმიტომ, არ იყო ჩანაწერები. სად იყო მაგდარაი პერგამენტები იყო, მანამდე papyrusები, მერე პერგამენტები ხელით გადაწერდნენ. ჩვენამდე ვინ შემოგვინახა ხომეროსი, ვინ შემოგვინახა პლატონის მთელი შრომები? აიმ ბიზანტიელმა მონაზვნებმა, რომლებიც კაც დისციპლინაში იყვნენ და როდის დაიწერა ილია და დაუდისია მერმე საუკუნე ძველ თაღრებში უახლოესი ხელნაწერი მე-10 საუკუნეში ახალი თაღრებში 1800 წელი გვაშორებს ორიგინალს ახეთ სადაიკარგა და გადაწერა გადაწერა გადა და ასე შემოგვინახეს გამიგეთ ეს ქრისტეს დამსახურება არ არის ქრისტეს სახლიდან რო იყო ეს ხალხი ხედავ ქრისტემ შემოენახა წარმართული ეპოქის უამრავი რაღაცები, თორეი ეს barbarosებს რაშია? დღეს ვინ ეკითხულობს ან დღევანდელ რეალში ვინ გადაწერს მაგას, ვის რაში უნდა? ან საფოს ვინ ეკითხულობს, ან არისტოფანეს ვინ ეკითხულობს? ვეკითხულობს მასივრად, ვინ გადაწერს მაგას? ხვდებით ნახეთ, რა გააკეთა უკვე ბიზანტიურმა აი ქრისტიანულობა რაღაც ამ ბერ მონაზვნები ვით იყვნენ დაკავებული, მკაცრ დისციპლინა ფილოსოფოსები შეხმარებოდნენ და ფილოსოფიური ცნებები შევიდა და ფილოსოფიური ცნებებით ბიბლიის კომენტარები წავიდა. აი ესეთი ტერმინები ნებელობა, ეს თლი აი რაც ფილოსოფიურ ლექსიკონში არის, აი ეს უGLOBALS სუბსტანცია, შემდეგ ეპიფენომენია, არქეს პრობლემა, ნებელობა, არსი პრინციპი, ყველაფერი ეს ეს ფილოსოფიური ტერმინებია. და აი ფილოსოფია, რომელიც უკვე 1200 წლის შემდეგ იუსტინიანემ 529 წელს ახალი წელს დაღრიცხვით გამოცა ედიქტი, რომ ქუჩაში აიკრძალოს ფილოსოფის წარმARTI ფილოსოფიის ਖადაგება გარდა იმისა, რაც არის წინააღმდეგ ბაქრისტიანულ რაღაც მერцамს. ეს იუსტინიანემ მაინც ქრისტიანე იყო. ნობელურად როგორც დღეს უამრავია. მაგრამ მაიც რაღაცა ხო ღმერთი ნახეთ როგორ მოშაოს და რა ერთა ფილოსოფოსებს და შეაფარეს თავი დაიქვენდებაres თეოლოგიის سقراط აღმოჩენდა ნახეთ ფილოსოფიური ტერმინები გაიჯეჯგა ბიბლიური წარმოდგენიდან და თეოლოგია ის შეხა და იქ იქ ფარულად მაიც თავის ინტელექტს იქ ამუშავებდნენ იმიტომ რომ აი გზала თავშეს აყრებსში ჰაიერზე ზისქვეშ ფილოსოფიური ვქართ დისკუსები. რასაც ადგილი ქონდა პლატონის და ვქართ სოკრატე, სოკრატო ხო ყიაცის ქვეშ ლაპარაკობდა სუ კუჩაში. დადიოდა ასე იყოს სოფისტები კარდაკარდა დადიოდნენ. აა ასე იყვნენ ვქართ იგივე, ნუ ერთ ადგილზე კი იყვნენ თავშაფრილი პლატონის აკადემია, პერიპატეტიკული სკოლა არისტოტელესე, ეპიკურე თავის ბაღებში გათქმული აქიდან თელიმის ისინი. უცდაური მოძრაობა იყო ეს და ამის ისტორია მოიცავს 1200 წელს, თარიღი ესე იგი. მე შეიძლება საઉკორნე მეებს ასაწყისი მე შეიძლებას ბოლო ის تاريخი მკაცრად შენარჩუნებულია და თავისөзზე გაოცება სიწwebdriver როგორი ძინას წარმეთ ყველა ნუ ის მათემატიკოსი იყო და გამოთვალა თალესმა მზის დაბნელება და تاريخი 585 წელი ძველი წელთაღრიცვის უცვლელია აი ეს არის تاريخი ასტრონომიის تاريخი ფილოსოფიის დაცაწყის უკავშირდება თალესის სკოლა და მეორე არის პოლიტიკური რააც თარიღი 529 წელი ახალი წელთაღრიცხვი. პირობი და აი ეს ისტორია არის ანტიკური ისტორია, ფილოსოფის და ამის განეთარებას ვწავობთ, ვისაც აინტერესებს ციგანებისში როა მოქცეული რომელ ციგანსაც სათავედეთ ეწოდება ანტიკური ფილოსოფის ისტორია. არის რეატორები და გარკვეული უხერხულობა რომ არ კონდეს, გარკვეული პირობიტი რაღაცა თარიღები არსებობს, რომ რაც გარკვეულად ესეთი გაგვიადვიდა საქმე. ხო, ისტორიკოსები ახლა arasando ხალხი არიანაც تاريخებში ურევენ მთელი რიგი რაღაცეებია, მაგრამ მოწესრიგების თვალსაზრისით რაღაც პიროვნები რაღაც დიდი მოვლენა დითხას რჩება, ალმუ დამრჩება საზოგადოებაში. ასეთი მოვლენა იყო, მაგ წინასწარმეტყველებ არც გაოცთა ანტიკური მოსახლეობა იმით რომ თალესის წინასწარმეტყველება შესრულდა. ანუ ეს მათემატიკა ის იყო ამავე დროს ავთენტური არაფერი არ არის ჩვენამდე მოღწეული თალესის ფრაგმენტიც არ არის ანაქსიმანდრე მარტო პირველი ფილოსოფოსები ძე თალესი ანაქსიმანდრე ანაქსიმენი ეს ყველაფერი არისტოტელედან ვიცი ჩვენთან გარკვეული ზოგად წარმოდგენას გვაძლევს მეოთხე საუკუნემდე ესე იგი მეშვიდე საუკუნიდან მეხუთე მეექვსე მე მე სამე მეორე საუკუნის ანტიკურ იმას და რა უცნაური ხე განა იყო ანტიკური საბერძნეთი რომი ხო როგორი დისკუსიები მიდიოდა და ამას შევცნობით ზუსტად ამ პერიოდში, ხო? ეხლა, როდესაც მე ლაბარაგობდი ეხლა ამ საფჩოურის ცეზე და ამ გადასახედიდან და ეხლა მე ვიყოვ იმყოფები სუპერ განვითარებული ბრჭყალებში, სუპერ განვითარებული ქვეყანაში კონტინენტზე და სხვულებში ყველაზე განვითარებული კონტინენტზე არის ეს ქვეყანა ამერიკის შერჩებული შტატები და კანადა, ну, ევროპიდან გამოსული. ხაც არ მოიძენეთ ამ გადასახედიდან უқуრებთ მე სადო ჩოროდი 65 წელს და ახლა ყურეთ როგორი რა საზოგადოებაა, სადაც ჩვენ ვიყოფებით ახლა. რატოშინი ადამიანებს ერთმანეთის რატომ არია ამდენი გაუთავებელი მეტოქეობა, ჭიტინი, მუდმივი, აი ყველგან, ყველგან არის კამერები, სკოლასთან ისე. რატომ არ გვენდობიან? სად არის საზოგადოების რაღაცა თავისუფლება და როცა კამერით გიყურებენ თავისუფალ ხარ. ესე იგი არ გვენდობიან რაღაცაში. ხო, თვითონ ფავშებ იყოთ. მაღაზიაში კამერებია, სახლის ეზოებში კამერებია, ქუჩებში კამერებია. ოღონდ ველგან აი ეს კამერებია. ტექნიკამ ნახეთ როგორია გააკეთა. ტექნიკამ შექმნა დაცემული ადამიანების ილუზორული თავისუფლება რომიცა კონტროლზე აიყანა და აი ეს კონტროლი განაპირობებს დასავლეთში წესრიგს. მართლაც კანადაში ეს მე მგონი პირველი ქვეყანაა, ერთადერთი ქვეყანა, წესრიგს თავსაწესებს. სხვას არ მოგახსენოთ, სხვა სხვა რაღაცების რამ მოგახსენოთ. აქ არის მაქსიმალურად, ხომ? შეფარდებით შეიძლება სხმარობ. მაღალი დონის წესრიგი, მაგრამ რის ხარჯზე? აა როგორც ოჯახში წესრიგი არის, მრავალშვიליანში რის ხარჯზე? მუდამ ევაც და მხელულობს დედამამა და ტოტალურად კონტროლში ყავს შულები, რომ შულები ვერც ერკვევიან, აკონტროლებენ თوارა. ძალიან ბევრი მარცისის კანადის ქუჩებში რომ თვალყურს გაטევენ. და დერმა ხო არც ის სადარი კამერა და აქედან არის ეს დებილები მხილებული იქნებიან კამერის მეშვეობით როცა ეს ეს არ მომიპარესან და უდებენ ყველა ფერს წინ. მე რა ყულ ამ ყველა ავიწყდება ეგ. თვას დავანებოთ, თავე აი ჩვენ Skype-ზე როცა ვინმე ლაპარაკობს, თითოეულ თქვენთანაც თუ კარგად დააკვირებით, გავიწყდებათ რო Skype-ზე არის უამრავი ხალხი და იწერება. და ხანდახან ისე ლაპარაკობ, თითქოს ერთ კაცელაპარაკებით. ხვდებით? ეძრელი შეიძლება ინარჩუნოთ ეს ყოლის მომცელума. მე როცა ვყლაპავ, თითქმის 50 კაცია თუ 40 ყლა ყურადღების ცენტრში მყავს. მე ერთ კაცს არ ველაპარაკები. ზოგადად საუბრობ. ხდებით? არ მიმართავ ერთ კაცს, თუ სპეციალურად, თქვა და არ დაუსვი კითხვა. საუბრის პროცესი განზოგადებելի შემეცნებით ხასიათად, ატარებს და ხელოვნებიდან არულ შე, მე არ ველაპარაკები, ახლა ერთ-ერთ თქვენ ადამიანს. აი, ერთ კონკრეტულს, რასაც ვყლაპავ, არ მიმართავ არავის. რა როცა მავანი და მავანი გამოვა და ილაპარაკებს, აი იგივე ელებს ავიწდება ტელევიზიაში კამერასთან როცა დგანან პიროვნებები, აი რა მაგალითად ვიღოთ საფუძვითა დღეوندეთ საქართველოს ტელევიზიიდან ძალიან ბევრს ავიწდება რომ ამ კამერის მეშვეობით შენ გიყურებს ყველა და ამ დროს შენ ეჭხვები ჟურნალისტს. კი მაგრამ შენ ხომ მოგიწეს მთელი მოსახლეობა გისმენს და შენი საუბარი იმდანაც მაქსიმალურად თუ ზოგადი არ არის, ნახევრად მე ზოგადად აქცია რომ მაყურებელი დაინტერესდეს მოცემულ პრობლემას როგორ განიხილავდა араის როგორ კონფლიქტში შედიხარ ინგა გრიგოლიასთან და რომელიღაცა დებილთან. ამ დროს ჟურნალისტები ცეს ეიქცევენ ესენ ამათაც ავიწყდებათ რომ სტუდიაში დაუსწრებლად მაყურებლები არიან კამერის მიშეობით. ხო ხესია დააკვირდეთ. აი ვისაც ეს ის აქვს განცდა შენარჩუნებული დაწება მაგარია. ყოვლის მომცველი და ყველა ადამიანს საინტერესოა ხდება ადამიან განსაკუთრებით როცა იხილება პრობლემა სოციალური პრობლემა ან შემეცნებითა გადაცემებს საქართველოს ტელევიზია ამ პრობლემებთან არ არის დაკავებული ეს არის საქმეების გარჩევა და საქმეების გარჩევის მონაწილეა ჯოგი ჯოგიც მთლიანად გათחסილდა ამ წყურებაში და ყველაფერი რაც შემეცნებასთან იყო დაკავშირებული სუწაიშალა უკვე ძალიან გამიჭერდება თქვა ვინ არის ჩვენთან ინტელექტუალური საზოგადოება შეგიუჭირთ ხომ მე რისაკრიტიკებ ყველას რატო აკაცო როლა კრიტიკებ ესა მე თვითনিজანი კი არ არის აი აქ ჩართული არიან ისეთი ადამიანები თვითონ წიგნერებაზე თავდებინ და რო გამოდიან ისინიც ლაპარაკობენ თავის ისვე ელაპარაკება ვიღაცას აი მაგალითად ჩათირიშვილი დაჯდება და ელაპარაკება აი მას უცნობს შენ ხომ ჩემი გულისთვის მოხედები მანდ და უცხოობის ტირაჟირება თუ მოხდა საქართველოს შავთა ჩვენ საქმე. ყველა უცხოები ხوارიქნება ესე იგი გაჩეჩილაძე, ჩებჩიკაათი და ლახანკის რაინდი. აი შათერიშული სუნთლათ უკანザვიდა. აი რაში მაინტერესებს ეს შენი რაღაცა ბოდვები? პრობლემაა არის საქართველოს ში, შეიძლება ახსნა ეს პრობლემა, ესე რომ ამ პრობლემის ახთანში მაყურებლები ჩაითრიოთ და რაღაცა დაგვეხმარო. აბა რიシンტელიგენტი ხარ? მასაც ავიწყდება რომ შენ იყურებს მოსახლეობა ამიტომაა იგნორი რა გარდა ძაცა საძმაკაცო იმათაც ალბათ გული გულყრად უკვე ხო იცენენ ბჟუტური ამისი ხო ნახეთ თანდათან საქართველოს რაც დაემსგავსა ხო და თავიდან დაიწყე რომ ღევანდელ პიროვნებებში მეთქი როგორი საძია ხდება ქართულ სიტუაციაში ან ჩვენი ძალები თუნდა მართავდნენ ქვეყანას ან კიდე ვიღაცა თუნდა გვაკონტროლებდეს და ამ ფონზე რომ უცებ გამახსენდა ეს რიგის კინოსტუდიაში გადაღებული ეს მოკლემეტრაჟიანი ფილმი ორნი. გამოვცემ სიმშიდემ, გარემო, მაგრამ ვარშენეთქვა, რატო გადაიღო ამან ეს. აბა რა რა, სამ უნდაეთქვა ამ რებუსით. ამ რებუს ხოთ უნდა amorphous-ნა. აა, რიგ სტუდია თან, ხო? აბა რა რა პრობლემაა ახლა ორნი, ბიჭი გოგო მის მુંჯია, ამას მოწონს და დადიანი იქით ეს ჰობოის უკრავს, ეს რაღაცა თან ესეც ესეც ის არის, ინაციონალიზმის ის არის, კარპოულიგაგებით მუსიკა და მუსიკა თუ ყურוחარ, რა უნდა აიღო კონცერტზე, რა პატიშები ეს ბიჭი. აა მე ეს კიდე რაღაც იმაზე არის, პანტომიმა თუ ბალეტი არის და ეს უკუნა და აი ეს ეს ამას არ ჭირდება ესე. აი დიდი რაღაც პლასტიკური რაღაცა გამولენა, ხელოვნების პლასტიკური და ოზრაოპატა, მუსიკალობა. აი ამას წარმოადგენს ხალი და მეორე ბიჭი, ახალგაზრდები. და ამ ორი ხელოვნების სფეროს ურთიერთობა არის მართლაც სмена გამსაზღვრელი არ არის პანტომიმაში ხო გამსაზღვრელი არ არის იქ პლასტიკა მოძრაობა ყველაფერი მაგრამ ეს ყველაფერი ხდება აკომპანიმენტის საშუალებით და მუსიკა ისე და ამის სინთეზირება ეს ხელოვნება და აი რაუნდო და რეჟისორიც ეთქვა ამაში ხო აი მე მიიჩნიე იმით მოვიდან ეს აი ეს არის უცებ პარალელები გავალე აი სუპერ განათლებულ ქვაგანაში ვზივართ და სრული უნდობლობა არის და ზეთა პრიზე راست ესერგია რა განანპირობებს ტოტალური კონტროლი ყველა კუთხეში შესასვლელებში, სათულებში, ლიფტში, ლამეს ტუალეტში, სულ ყველგან არის და მაგალ დონეზე ამას აი წამებში მე ერთ ასევე კონტროლიც ერთ-ერთი აი საშუალება არის ინტერნეტი რ નેბისმერდრო შეუძლიათ შემოვიდნენ სახში ინტერნეტის მეშვეობით და დაგინახოთ და მოგისმინოთ ყველაფერი. აი, ვისაც ეს არ ჯერა, ეს საერთარს უროს ტექნიკის მეხწერებს. აი, નેბისმერდრო შეუძლიათ თქვენი ანგარიშის ნომერი გატეხონ. નેბისმერდრო შეუძლიათ მობილუზე დაждეს ვიღაცა და მოგისმინოს განახოს. ეს 100%-იანია. მაგრამ ყველა საერთ შეუძლია. ესパート ეს ამას ეს სპეციალურად არიან ტიპები ამეთუ ხო და ახლა მით უმეტეს სახელმწიფო ესეთი ადამიანები ამ ასეთ ადამიანებს ვინ აკონტროლებს? აგრიცხვაზე არიან თურა ასეთი ადამიანები. ანუ გვაპარაკი არის ის დიდი აკონტრებელი აბსტრაქტული ტერმინი სახელმწიფო ტოტალურად გვაკონტროლებს. ახლა არის ასეთი კითხვა. რით გასახოვდება თაილანდელი ეს ტოტალური კონტროლი საბჭოურ სისტისაგან და რას ვაკრიტიკებთ თუ ვიცით სოციუმს? რატო არ მეხები იდეას? საბჭოთა კავშირში რა საკრიტიკებდნენ ეს ხელოვანი ხალხი? თუ ხელოვნების მეშვეობით იდეას არხეს პრინციპს ესე იგი რომელიც არ ჩანს და რა იცავს ამ სოციუმს, რა თეორიული საფუძვლები და ის რა ზია დაფუძნებული, თუ აქამდე ჩავყავართ ხელოვანს, მაშინ უნდა გამოცვალოთ ჩვენ იდეა. ესე იგი ისე, თავი და საბჭოთა რაღაცა ცხოვრების წესები რომ საბჭოთა ხელოვნებამ ვერ დაგვანახა აი, რებუსების ოსტატებთან და იგავების ხე, მან ვერ მოქმედა მოსახლეობაზე ამ ფილმებით, რომ იდეის შემეცნება მომხარ იყო როგორც ბოროტება და იდეა ზე ვარ მიეთქვა. რატომ? იმიტომ, რომ საბჭოთა სივრცეში არ უშვებდნენ ხელოვან ხალხს, ხელონება წოდნებს, რომლებიც თავისუფალ ინტერპრეტაციას აწარმოებდნენ და წარმოებდნენ. რო ხელოვნების წაკითხველი ეს არის ხელოვნების წამკითხველი იყვნენ საბჭოთა სკოლა კურსდამთავრებული საბჭოთა ლიტერატურათმცოდნეები, საბჭოთა კინომცოდნეები, საბჭოთა მუსიკისწოდნეები. ამიტომ არაფერი არ შეცვლილა. იდეა ისევ ისეთია. და უცნაური ის არის, ეს იდეა არის დასავლეთში. ეს იდეა ბატონდება უკვე იმ შენობაზე, რომელიც აშენებული ყო სვაირიაზე, თქვა, სულ ცოტა იდეალისტური იდეა. ხო, აი რა არის რაღაცა ა მატერიის გარდა კიდე რაღაცა სხვა სულიერი და იდეალური სამყარო და შემოქმედებას იქიდან ვიღებთ. აი თუმცა დეის ცნილებები მიდის და როგორ აღთენენ ამას ესენი? ხელონებას აქ არ ხონდა ის დანიშნულება, ხო? თქვა იდეოლოგიის პროპაგანდა გაეწია ლაპარაკი არის კოლაფსამდე, ესე იგი, აა საბჭოთა სივრცე, თელაღმოსალური სივრცე და დასავლეთი. და ეს მუდმევად იდეებით ებრძოდა საბჭოთა იდეას. და ახもცაურია საბჭოთა იდეამ როგორ მოადინა ტყაპანი გასავლეთში. საბჭოთა იდეა რა არის? სრული მატერიალიზმი, დარვინიზმი, ტოტალური თან. ეს ხო იყო რაღაც კერები იყო, როგორ საბჭოთა კავშიში კერები იყო ქრისტიანობისა, ფარული, არალეგალური, ინდივიდუალური. ერები პროტესტანტულიგნებავთ ის რაღაცაი მოrzმუნეობა თუნდაც მართმადებელ ერები იყო ოჯახში ხო და მაინც ესეთი ტოტალურად არ იყო ასეთვე ერები იყო დასავლეთში მატერიისა მარქსეს მაგრამ მოხდა რომ ამ კოლაფსის მერე დასავლეთში ეს ერები ძალიან ად შთაბქმული იყვნენ და გაბატონდა ისიדיה რაც საბჭოთა კავშირში იყო და რასაც დაცინო და დასავლეთი ხო და უფრო მეტად ესე იგი ნახეთ როგორ მოილტვის ყოფილი საბჭოთა სივცენ ადამიანები ისეთ სოციალურ ქვეყნებში, როგორც დასავლეთია და აღრეთინებიან, აბა მაჭამე, მასვე და მეხმარე და შიდაში დასაური წნობიერება თავსიცეს کوردობიცაკენ, რასაც იქ ვერაკეთებინა და აქ ეს შემჩნეული და დაჯერლები არიან. ესე იგი, აი ეს მე არ მეცი როგორ შეცवला დასავლეთმა მიუღედავად იმისა აი ამდენი ასეთი აი царსულია კიდეალიზმი რამდენი იდეალისტი ფილოსოფოსების სკოლები რა მოხდა ეს? იმდრო ამას აღარა ყავს სპარინგ პარტნიორი ან ოპონენტ ამას არა ყავს ესეთი ამას როცა ვიძახი დასავლური როგორც სუბიექტი ისე წარმოადგენს ამას აღარა ყავს ანტაგონისტი ანტაგონისტი იდეოლოგია იყო საფჭოთ ეს იყო პროტაგონისტი, ეს უკეთეს იყო, მეტყველებს აغيარებდა ჩნობიერების პრემატობას ყოფერებაზე, ამეთუ ჩნობიერება არის გამსამზღვრელი ყოფერებისა და ეს იყო სულ ამას გვაჯერებდნენ რადიოსადგურებით და დასავლეთში არის მორწმუნეები, დასავლეთი ეს იქიდან გამდოიცემოდა მონტეკარლოდან მიდიოდა გადაცემები ქრისტიანობაზე, აი ქრისტიანული აღმოსავლეთი და აღშობდნენ მაგას. მოდიოდა ინფორმაციები რა ხდებოდა აერასიველურეისსაცაცა კავშირში და ეხლა აღარაფერი აღარ არის უუცებ აი შვლიფ აა საბჭოური ღობე ყორე გაიხსნა და აიზილა ყველაფერი და 22 ამებმა თუ თურმე არ წამოუღია ყველაფერი აქეთ არ მოუპარია და ამის გლობალიზაცია არ ხდება და თან კიდე ამ ამ ხალხის შეფსებას იდეალისტურ იმაზე აღზდილის საფუძველზე დასავლეთის ეთნოსი წალეკა აზიიდან დემოსმა რომლებიც უფრო ამწნობერებით მოდიან და ნელელა ნელელა ცულის ამწნობერებას ერგება ადგილობრივი იდეალისტური აი რაღაც წარმოადგენები ჩაანაცლდება მ materialist-ით. აბატონო, მივიღეთ საბჭოთა კანადა და ნელელა საბჭოთა ამერიკასაც მივიღებთ მალე. მაგრამ ეს რო ბიბლია არ ვიცით და მე ვერ მივხვდები თუ საბჭოთა აბშე ეს პატარა მოდელი ლიდერი საბჭოთა კავშირის რო იყო, მან ეს ვერ გაავრცელა. იმიტომ აშკარად ათეიზმის ოფიციალური კატეგორი იყო და ასავლეთეში არ არის. და ასავლეთმა დაуშვა წმენაღმერთისა პურალიზმის თანახმად და რაღაც გარკვეული წარწმენისა პოლი წარმოდგენა მრავალი ესე იგი მრავალი წარმენიანობა და პოლითეიზმი მრავალღმერთიანობა დაуშുവെს ასავლეთმა არა საცარო საზოგადოતા აღშირი და შესაბამისად საზოგადოતા აღშირი ვერ გამოდგა სოფლიოს ლიდერად მოემზადებინა ანტიქრისტეს შემოსასვლელად ეს ვერ ვერივარ გამან აიღლა აი დასავლეთის გაერთიანების ეხლა აქ მომდის დახვეცა და ყველა პიროება ამისი გარდა რაღაც ხარვეზებია ესეც უნდა აილაგმოს რა ხარვეზები ეცი გაუთავებელი ორგიები და სექსუალური აღვირახსინლობები თუმცა რა უნდა გითხრათ, რომ საქართველოში რო ესე კანადაში არ არის. კანადაში ბახში მაგალითად არ შეიძლება თქვათ სექსუალური, სექსუალური კი არა, აი ფლირტი და რაღაც აი ვინმე რაღაც ეხვეოდეს ხალის და კაცი ერთმანეს. და დაგაჯერებებენ. ნამდვილად არ შეიძლება. არ შეიძლება კანადის ბახში თქვამდელ გვინოს, ლოთოპტე, არ შეიძლება. სპეციალური პარკები არის, იქ უნდა გახედე, იქ კონტროლია ტოტალური, მაგრამ ეგა მოგეფერენოს და ნაშა გაიყვანო და გადაჭიმო და მიიღაფოცო. ეს თუ წაგასწრეს დაგაჭარებებეთ. ამას ვერ უთქვეს საქართველოს ზე. ტოტალური აღმერიახსნილობაა. ვქნებ რომ გამიწorosვინებ, ახლა დემონストრება არის აღმერიახსნილობის. არა, აქ არის უბრალოდ ამ ხალხის კანონით დაშვებული პარადზე გაიჭე, გაჭელი კიდინდი. მაგრამ უცნაურია რატომ მიკძალა მაშინ თუ ეს დამიშრა და დამიშალა ბახში მომინდა რაღაცა ამბები და უცებ აღარ მოვითმენ და ვეტაკე ხოლოს და დაიკვა უფრო ჩემი გარყეული მოთხოვნილება სექსუალური და წავი კოვიტუს ბერძნული სიტყვაა შეგქენ კოიტიუსი სექსუალური აქცენტი შნავს ეცეთ რას გიზამენ ხო დაჭერითები სიმplit არ მომკლავენ მაგრამ არა ანუ გოდა მაგარი ჯარიმა ჯარიმა კიდე ისეთ რამეა მოსახლებაში იყრი ეს რა რაჟანაბათმინო ინხელა ჯარი შეიძლება ა გაწნან აი ამხრივე ეს თავშეყრის ადგილებში ტოტალური კონტროლი არის სადაც ეგრეთ წოდებული საتماშე მოედნა ფლეიგრამდები რო არის იქ ბავშვები სადაც არიქ შეიძლება მსგავსი რაღაცე ვთქვათ აი მოწევაც არ შეიძლება ვთქვათ მარი ხუანასი და შენიშვნისთან ახლა ეს ბოდიში მოიხდეს და დაავა თუ მოიხადა თუ ვირი ვიგინდა არ არის შეფთა საბჭოთა კავშირიდან ჩამოსულები აი ყველა ზე მეტად აი აქ აიათ რა ვის უჭერს იცით საფჭოთ ადამიანებს უჭერთ რატო? მათ დასავლეთის წარმოდგენა აქვს რა რაც გინდა ის გააკეთე. რაც გინდა გააკეთე არის ახლა რუსეთში, არის საქართველო. აი რაც გინდა გააკეთე საქართველოში. აი ხო არის აქ ფესტივალები იმართება სექსის, თელეანბავი, გაჟიმე, მოჟიმე. რა გაدارია ესეშ ნიკოლოზ ჯავნაძე მალე ალბათ აგიჟებს წავა. ან ან ეს თვითონაც მე მე თხათხაზი ნაკლებ თვითონაც გადაეშვება მაგ იმაში. აი პოტალური უკონტროლობაა საქართველოსი ამხრივ რა. რატო ჩვენ არ შეგვიძლია მოვაწესრიგოთ ჩვენი სოციუმი, ჩვენი ძალები და კურატორიც არ აქ ყავს. ვიღაც ახერხებს გვიწფობს ჩვენი ეთნოსის განადგურებაში. იმიტომ რომ დასავლეთი მაგის პროპაგანდას მან დარიწევა, იმიტომ რომ მაშინ ახაქაცე პროპაგანდა. ამ დამჩვენა ბაღებში სოციეს გავაკეთო, სადაც მომეპრიანება. რატომ მაიძულებ გარკვეულ ადგილებში რაც ესერგის დაცვას და აქ აღზრდილი ადამიანი ექვემდებარება ამ კანონებს ამას არ ექვემდებარება შემოსული აзийელები ცოტა ხნით მაგრამ დააჭერებინე აზემოა მე. ხო. ახლა ბოლომდე სამთخيერსად არ არის მაგრამ ამ ხრივი რო დავდივართ აი ამ სათანდო ცხოვრობთ ახლა ძალიან ასოციაცია მიჩნდება მე მიჩნდება საფჭოთა კავშირზე. და რომ არ ამ ცოდნოდა საფჭოთა идеოლოგია ეხლა ხოდა დაველი უდივით ყოდი აქ აქ ხანახანვე ზეფ ლენინის ძეგლს მარქს აი აი ამ ქვეყანას აყლი ერთი ლენინი ხო მაგრამ არ ჭირდება რა საჭირო ლენინელები და გააფშვეს ხალხი ამ კანადამ შემოყავს ინდუეთი შეიძლება ეს უ ლენინელები არიან ინდუეთი ჩინეთი ყოფილი საბჭოთა ის ეს ლენინელები არიან იდეა სულ ელური აქ ერთსაც და მეორესაც ხოდა დააკვირდით როგორ ხდება ამის ნახეთ ტოტალური კონტროლი და შენარჩუნებულია ისე ღარეგუნულაც წინ შეიძლება ადამიანის უბრალოდ ესეთი იყოს საზოგადოებრივი აი ფილმზე რომ ნახე რა რა მაგარი რაღაცა არის აი არიਕੇტება ეს არიਕੇტება მანქანა რაღაცა მაგრამ მართლა ესე იყო როგორ იყო რომ არისო ესეთი საშოლებები რომელსაც ახლა არის მაგრამ სამაგეროდ რეპრესია გამולული საზოგადოებებას გამდეცემოდა იმდა რომ ტყავე გაგძურება რა გვაკონტროლებდნენ უბნის ინსპექტორები. აგricultზე იყო ყველა. მაგრამ ეს იყო სვანაერე აგricultა. მე რე ტოტალური კონტროლი იყო ბაღი, სკოლა, ინსტიტუტი, ეს კონტროლი იყო. ცოცხალი მაკონტროლებელი. ვიგვაკონტროლებდა идеოლოგია. идеოლოგია საერთოდ იყო სახლში, ოჯახში, პიროვნებაში, ციგნებში, კინოში, ყველგან. ამიტომ идеოლოგია გარდა გაშინებს და რამე არ მიქარო. რა? გარდა ისეთი წレгадаსული ხალხისა და მე 10 და 20 წლეთ ცემირში გაგზავნა. აი პიროვნება თვითონ ძალიან მაგარი ქვეყანა ძალიან მაგარი ფრაზა ძალიან არა ძალიან მაგარი ქვეყანა ტურისტები რომ მოდიოდნენ დასავლეთიდან გიჟდებოდნენ უფასო წყალი უფასო ეს უფასო ის გამიკეთ ამარევდნენ იმას იმიტომ რომ აქ კონკურენცია იყო ესე იგი ლაბარაქი არის 50-იანი სამ ომის შემდგომი პერიოდი 50-იანი 60-იანი 70-იანი წლები და 90-იანი 80-იანი აღარ საბჭოთა კოლაფსი ხდება გარბაჩოვის მოსკოვის დოსკა ელცემა დააგვირგვინა. აიხლა მან რა ხდება? ყოფილი სახელმწიფო სექტორში სრული უკონტროლობა. კორუფცია, მაღალი დონის უპატრონობა. მიტოებულია რუსეთის ტერიტორიის ძალიან დიდი ნაწილი და ადგილობრივი მაფიოზები აკონტროლებენ. ხო, მოსკოვი და პეტერბურგი სანატპელია ძალიან ბევრი ურალსი킵 დასახლებული რუსი მოსახლეობისათვის. იმედგონიათ თიში მოსკოვი რაღაცა რაღაცა უცნაური ქვეყანა ჩაწერის ინსტიტუტი აფერხებს თავმოყრას ყველას მოსკოვში მიუხედავად იმისა გადაჭედილია მოსკოვი და ლენინგრადი ხო ეს ევროპული თალახები ევროპის კონტინენტზეა იცით ევროპის კონტინენტის დიდი 파რთوبي რუსეთი არის დასახლებული ხო 3.400.700 კვადრატული კილომეტრი თლიანობაში ევროპის კონტინენტი მოიცავს 10 მილიონ კვადრატული კილომეტრი აი, ცოტათი უსწრებს კანადის ტერიტორიას. და ნახეთ 44 სახელმწიფოა. ამ 44 სახელმწიფოთა 5 საფ ყოფილი საბჭოთა სივრცეში არის, ხო? აი ამ ტერიტორიაზე, ხო, საბჭოთა. სამი გავიდა იქიდან. დარჩა რა, უკრაინა, რუსეთის ის ნაწილი, ურალს აქეთამხარე, მოლდავეთი, ბელორუსია. ეს ევროპის ტერიტორია არის. ჩვენ რა თქმა უნდა აზიაშია ტერიტორიაზე ვართ, მაგრამ გასაყარს. ჩინავცირიაზე, ჩინაზე, აი უკიდურესად დასავლეთ აზია ვართ. რუსიდან როაიყოთ, ხო? აღმოსავლეთ აზია იქით არის, შორეული აღმოსავლეთ, ხო, იქეთ მულანბატორები და ეს. საქართველოს არის ააა და წინ მარტო ერთი სახელმწიფოა ჩვენზე, უფრო ახლოს ევროპასთან, საზღვაო რაკ საბერზნეთი, ბულგარეთი, ეს არის თურქეთი. რაღაცა პატარა ნაწილი ევროპის ქვეყანაა ქაფილი სუპატარა ნაწელი. სულ მცირე ნაწელი თურქეთს, მაგრამ იმის გამო რომ ტერიტორია დიდია, ის მაინც დატანებულია ადა ნაწილები დას აზიის კონტინენტზე. კონტინენტები ბოთხაა, უფილეთელი ეს планеტა. მე დედამიწა. კონტინენტები ასპირებ თათა ევროპა, ევრაზია, ერთად აი რუსეთი ევრაზია ისიმაზია გადაჭემული. აფრიკის კონტინენტი, ავსტრალია, სამხრეთ და ჩრდილო ამერიკა, ლათინო ამერიკა ესენი. ის ხო ცაბულებიც არის. ხო, თითქოს დაბნლებ შეიძლება კი ეს. ამ დახვიდე ჩილო ამერიკიდან და ავლაა ფიდე ესეთი იმით აუარ უერდი კარიბის ზღვისა უს და ასე მოგზაუროთ და მოგზაურობენ, ხო? დებეთ, ესე იგი, კონტინენტები არის. ჩვენც ვართ ერთი კავკასიური ტომი, რომლის საერთო ფართობი არის ჩილო და სამხრეთის ერთად როშავა ერთად სამხრეთ კავკასია ჩილო კავკასია ჩილო კავკასია რუსეთის მხარეზია რუსეთის ფედერაციის შემადგენლობაშია სამხრეთ კავკასია რუსეთის შემადგენლობაში არ არის მაგრამ რუსეთი აკონტროლებს სასამხრეთ აზერბაიჯანის თანასაკუთრებით საქართველოს რაღაცად ვერ ჯიჯიში ჩაგვიდგა სომხები მითხავთ მაგათთან არის მაგათი გოგონები არიან ჩვენ ჯუდი გოგონები ვართ არ უწर्वेद საწოლში სომხები ჩაუძუნენ და ამიტომ გაუპატურებული სომხები დააჯილდოა რუსებმა და აგრი საქართველოს ტერიტორიის ისნაწილი აფხაზეთი როქვია მაგათ მისცა და 80000 სომხი ფოფინსა და ღაღანში არის და ფილმებში და ცხონხები ქართელების როლს თამაშობენ ამ დროს სომხები არიან იმიტომ იცენი გაუპატურებელები ჩვენ არნებდებით გაპოლიტიკურად არნებდებით თუმცა რავიცი ანანეს მოსეწევიანი ჩვენზე მაგრამ აგხმარობენ კიდევ ესე ტერმინი ხო ერეგირებული არის აქ ჩვენზე მაგრამ ჩვენ არა მაგრამ ეს ისე იუმორი და ცოტა ესეთი და ესეთი ტერმინოლოგიითაც რომ ცოტა გავიხალისოთ თავი მაგრამ იდეას არ შევდებით საუბარში ძალიანი ფარდობი ახლა ერთად აღებული ჩვენი სასონხედის და რა ვიცი აზერბაიჯანის აი ესე დაუფიქრებლად ეს ძალიან ესეთი ტვინი როარ დავძაბო ერთე 200000 კვადრატული კილომეტრი იქნება ხო აა ესე იგი რო შევახერთოთ ჩვენი 70 იყო, ეგით 30 100 და კიდე 60 200-ც არ არის. ხო 200-ად. შევახერთოთა ჩრილო კავკასიის. ერთად აღებული ეს ფლიანობა გამოა სადღაც 400.000 კვადრატული კილომეტრი. ხო 300 400.000 კვადრატული კილომეტრი. აა ეს არის აზია, კონტინენტ აზიაზე. მაგრამ ეს სპეციფიკურად განცხადებული ევროპული კულტურისაგან, ეს რა სპეციფიკური კულტურა, აზიური კულტურა. ხო, ჩილიო, აი ესა, კავკასია, აზიაზე დაտնებული, აზიაზე ბევრი, აზია კონტინენტზე ბევრი კულტურებია, ჩინური, კორეული ისინი და სრულიად განსხვავდება იქით მონგოლები და ასე შემდეგ და ვიეტნამი და არც aval იქით. ეს კავკასია, მართაც განსხვავებული აზიურ ცივილიზაციას ის განსხვავებული არის. მაგრამ კავკასიური კულტურა შიგნითში დაიმაში რაღაცა მეჭერს გავარჩიო თქვათ მე რო ვიყო ევროპელი ინგლისელი სომხური მუსიკისაგან ქართული უცეფერტი შეხედვით თურქევის ძალე აზერბაიჯანული საგან ხო სიტყვები არის სხვა თორე ისე მუსიკა ჭ ამასმა ძალიან კულინარიაც ახლოვა სომხური აზერბაიჯანული ქართული ძალიან ახლა ნიუანსებია განსხვავებული ასე ვჩრდილო ਔਸური ਖਾਚਾਪੂਰੀ, ਕਾਰਤੁਲੀ ਖਾਚਾਪੂਰੀ, ਖਾਚਾਪੂਰੀ ਇਮਾਨਾਤ, ਅਜਾਰੂਲੀ ਖਾਚਾ ਹੈ ਇਸ ਕੋਲਫੇਰ ਹੋ, ਤੁ ਕੁਲਨਾਰੀਆ ਜ਼ੇ ਲਾਪਾਰਾ। ਰਾਚੇ ਖੇਲ ਗਾਰੇਗਨਲੋਬਾਸ, ਗਾਰੇਗਨਲੋਬਾਸ ਜ਼ਾਲਿਆਨ ਗਾਗੁਚੀਰਦੇਬਾ ਗਾਵਾਰਚੀਓ ਚੋਮੇਖੇ ਕਾਰਤਵੇਲਿਸਾਗਾਨ। ਹੋ ਅਜ਼ਰਬਾਈਜਾਨੇਲੀ ਕਿਦੇ ਸ਼ੇਇਲਦੇਬਾ, ਤੁੰਸਾਗ ਮਾ ਏਗੇਜ਼ ਗਾਗੁਚੀਰਦੇਬਾ, ਅਮਿਤੋਰੋ ਚੁਨਸ਼ੀ ਜ਼ਾਲਿਆਨ ਆਰੇਉਲੀ ਏਥਨੋਸੀਆ, ਰੋਮੇਲਿਤ ਸਾਇਰਤੋ ਸਾਖੇਤਸਵੇਦ ਕਾਰਤੁਲਾ ਤਾਰੀ ਸ਼ੇਮੋਪਾਰੂਲੀ ਕਾਰਤਵੇਲੀ। აგრამა ქართლში ძალიან ბევრი გვარ გადაკეთებულია სხვა ეთნოკულტურიდან კავკასია ეგულის ხება აზერბაიჯანელიც ყავს, ომეხიცაც ყავს, ოსიცაც ყავს, ჩეჩენიცაც ყავს, ადიღეელიც, ქურთიც და რა ვიცი, ღიღო და ლიტო და რა თუវិញ მე კი არის პაჯანიკიც კიდე. ხოდა გვარი გადაკეთებული და პრიმატი ქართულიენაა. ამ სოციალურ იმაში წარმატება როქუნდეს ქართულიენით უნდა განათლდე და მაგ რაღაცა იერარქიაში არა კარიერა დაიკეთო. ისე მაშინ რჩები მაგ ტერიტორიაზე, დიასპორა და ასეთი დიასპორას წარმოქმნებს ყავს აზერბაიჯანული დიასპორა, სომხური დიასპორა, რომელსაც არც ქართული ენა ინტერესებს და არც მათი კულტურა არაფერი და არიან ცხოვრობენ საქართველოს პასპორტით სარგებლვენ და თੁਰამე შემხილებული იქნება საზღვრებად გაასაღებენ თავს როგორც საქართველოს მოკალაკეები და ქართველები. ხო, ახლა შეიძლება ერთ-ერთი პრობლემაა ჩვენ, ჩვენი როიცო და ჩვენც არ ვაგნებთ ხელს. ამიტომ ერთ თო გაგუჭirdება საქართველოსი მოძვენოთ სუფთა ქართველი, ქართული კულტურითა და ამ ტრადიცი ძალიან გაგუჭirdება. შეუძლებელი. თუმცა სულ უყირი ვართ ქართველები, ვართ ქართველი. და მეレ და მეレ რო გაბრაზდებით, ქეკვას ვიწებ და ამოყwrit. ორ ჯონიკიძე მანუკიანი არის, იზაურჯონიკიძე, ხო? აი, იმავე წუთში გაბრაზდებით და დაფარული რაც ხო გარვაცხეთ როგორც მაგალითად სანამ არ გააბრაზებს მეზობელი არ ვიზახეთ ის რაც ვიცით რა და გაგვაბრაზოთ შენ ნაბიჯوارო ერთად პირიქა მართ რაც ناشულებია შევარდათ გამოეკო ხო შვილი ნეტავ ინა თქოს ვინ გაგცა ხო ძალიან ერთ მოუვით აეს რომ რაღაცა მე დაბოღმის გამო ადგა და ჩაუშვა აც არ შეიძლება ნაშვილები ხარ და პრობლემები შეიძლება მოიjax. ორ სამს ვიცნობ ესეთი პრობლემები ან ჩვენ ჩემ ახლობლებაში რომელმაც ეს უკვე მეერენ განიცადეს, გვიან რო გაიგეს და თელეამბები იყო რა ამის. და მე არ ვიცი რა უტყდებოდა ამერ. ნაშვილები რო ხარ რა, кай ოჯახში შეხვედი და აი ზгас მე აი ზгас მე და მადლობელიყავი დააлучვილო. და ჩემთვის ეს gaugeფარია ესე. ა განსხვავები ახლა იგი ბიოლოგიური დედა და ისმა. გავიცგაგზარდა. ცუდად გაგზარდა. ხო მაშინ შეიძლება ვთქვა თუ რომ ეს ვერ გამოიკვლიე ვინ იყო და შენიშნე. თუ ლოთი და мамаძაღლი იყო და ვიღაცამ გადაგაგდო და საერთოდ დაგევიწყა ვიღაცამ მომпаდა ეს იმას, ვინც გაგზარდა. ხო, ვინც გაგზარდა, ვინც გასავლა და რა ვიცი. მოგрет ძალიან ძნელია ამ ქართულს ჩვენ ყოფა ცხოვრებაში, გამოუკეთოთ და ვინ არის ქართველი. ერთმანეთს კი ვამხელთ, ჯავანაძე იმას ამხელს, არახარ ქართველი, დიტო ჭუბინიძე თქვათ ამხელს, რომელიღაცას ქართველები ეძებს, კეკავს ეგეც და ესე მე მაგითაც ვერთობოდი და მეც მივედი მაგაგებამდე, აი აქ შეჭდა ამძება მე მიყანა მე იმაში რომ ქართველობის პრიმატი მე უკვე უკვე დაციედაბლა, ჩემში უკვე აღარ ქართველობდა ჩემი პიროვნება. უპირატესობა აღარა მაქვს ომეხთან, თათართთან და ნენელა ნენელა უკვეს დავწმართი. და აღმოაჩინე რომ კი მაგრამ მე კი ქართველი ვარ მეც რომ არ ვიცვა ვინavar მართაც ვინც ამაზე ერთ წერტილი ისტორია და ეთნოგრაფია პასუხს ვერ გაცეს იმიტომ ეს ძალიან პიროбити არი ამაზე კონკრეტული პასუხი ბიბლიამ მომცა და დამაწყრა რა ეს ერთ გვარად დაწწერების სარკველი დაადო ამას адамში დაბადებულები ვართ წოდვილები ვართ ახლა როცა ცოდვილი ხარ, გინა ქართველიყავი, გინასომეხი, გინაზე რეამ ნიშნელობა აქვს. სომეხი ცოდვილი, ინგლისელი ცოდვილი, ფრანგი ცოდვილი, მაინც ვიგინ და რა ხარ? გინდა ინგლისელი იყო ცოდვილი ფუნებისა. ხედავთ ჩვენ პლანეტას გაერთენებს ერთი ტერმინი, ცოდვილი ბუნება. ახლა ცოდવાસ ინგლისურად ამოიტან. თუ ფრანგულად ამას რა ნიშნულობა აქვს? ამიტომ ნახეთ ცოდვილი ბუნება დასავლეთი რეგულირდება კანონებით. სოციალური ჯულის კანონებით და ილუზიაში შემოდის, რომ რა მაგარი ქვეყანაა. ჩვენთან ეს საფჭოთა კავშირი პირდაპირ ეს არ ყოფდა, არანაირი წარმოშობა, არაფერი, არავითარი ღმერთიდან არ არის, არაფერი. წოდვა არ არსებობს, რა წოდვა, რი წოდვა, რი ზომერტი, რი ხატი, რი სანგელოზი, რი ხატი კი მართლა არ ყოფილო და არც აღი, ხო? ამიტომ ადამიანი სიცოცხლის წარმოშობა უკავშირდება რაღაც გაურკვეველ რაღაც ბუნდოვანებას აფეთქების თეორია მატერიის რიხი-რიხენს მატერიდან უცებ რაღაცის თანდათანობით ევოლუციის ევოლუციის მილიარდი წლების გავლის შემდეგ მარტივიდან რთული ასეთი რაღაცა შემთხვევითი კომბინაციები და უცებ რაღაცა ფანტასტიკა ხო გასწაულ სახთენს არა პირონება არამედ მატერია და ცნობიერება მატერიის ეპიფენომენა თქმევლილობა და ასე პიროვნებაში ნენელა ცნობერება მაღალ საფეხურზე ადის ინფუზორიდან მაიმוני დათამიანი ეს გაბატონდა ჩვენთან და რა იყოს ახლმო მე ვერ ავიგე შესაბამისად აი ეს თეორია ზილშივე ეცინა ამ дегенობა რა თქმა უნდა კრეაციონიზმს ამიტომ ეს კატაგდებული كلام აბა მაშინ რა თუ იყოს ეს ეს ფსეუდო დაძრები კულტურის რელიგია იყო რუსეთში კულტურის რელიგია რუსული კულტურა არ დაიკარგოს კულტურამ შეიძლებაობას ნიშნავს ერთად აღებული რას აღშენებ ეშმაკ მოუწეს და ამის დამცველია. ესე იგი, კულტურის სეკურიტი გამოდის რელიგია. ასე იყო საქართველოსში. კულტურის მფარველია საქართველოს კულტურა, რომელიც ჩვენ არ ვიცით ვენარი ქართველი, სიმართლე გითხრათ. აბატონ და ქართული ნეცანი ნიშნავს, სიმას მილიონი წლები ეს იქნება კიდე. და აი ამის მფარველი და ეს დანიშნულება აქ ეკლესიას, მაგრამ როცა უკვე მარქსიზმი შემოდის ა ეს არის კაბატონებული კულტურა, აღარ არის საჭირო კულტურის დამწველი იყოს რომელიღა ეთნოსში ელგია. იმიტომ ესეც რელიგია იყო და მარქსიზმისサブჯეტა კავშირიში იცა დაサブჯოურ კულტურას. იდეოლოგიელებმა מסყავდა ზედამხედველები. მას არ ჭირდებოდა სპეციალური რაღაცა შენობა და განწესება რაღაც იმების. არა, თლიანად ამას აკონტროლებდა თლის სუქი სახელმწიფო უშიშროების კომიტეტი რომელიც დამწველი იყო. იდეოლოგიისა რომელიც ყურელიელია. დავით აი ეს კულტურა. აიხლა ეს რო ვითომ ვითომ იმემორებ დაინგრა, ვითომ დაინგრა, შეიძლება როგორ უნდა დაინგრეს იდეებემი არ ვიცი, როგორ უნდა გაგრეს აი ესენ ზედაპირზე. და აღორძინა, აი აღორძინა, რაც მასში დაქვემდებარებული იყო ამ საბჭოური идеოლოგიის დამწველი იყო, მაგრამ ვინაიდან არ ჭირდებოდა საბჭოთა идеოლოგიას დაცვა, ეკლესიის ეკლესიები, მოხმობა, გამოხმობილი, მოხმობილი, ღმერთთან გამოწაცებული და კომუნისტურ სივრცეში დაქუმდებარებული ეს შავოსნები მინიმალურად იყო დაყვანილი და ცეკადან იყო განდესებული. და ესენიც ციცაბოენ საბჭოთა კულტურას. საბჭოთა ქართულ კულტურის რა თქვა ფილიალი იყო გეუდი საბჭოთა ქართული კულტურის დამცველი კულტურის სამინისტრო. კულტურის სამინისტროს ექვემდებარებოდა რელიგიური შენობები. ეგალიწოდებული მონასტრები დაინგრა ყველაფერი. ეხლა რამდენობა. ეხლა კულტურა, ქართული სოციალური კულტურას, идеოლოგიასაც იწავს ერთათაღებულს. როგორც საბჭოთა идеოლოგიას, ასე ქართულ კულტურას აეს რელიქია გაფართოდა და მასები დააჯერა, რომ თუ ეს ეკლესია ეს მართმადიდებლობა როგორც იყვიან, თუ აღარ იქნება ჩვენი კულტურა არ იქნება, კულტურა ისედაც არ არის. იმიტომ რომ ეს ვერ გამოდგება კულტურის დამცველად, იმიტომ რომ კულტურა არა გვაქვს ჩვენ. გაოცდებით კულტურა თუ შემოიფარგლება პოეზიით, კი ბატონო. ჩვენი კულტურა, ყოფითი კულტურა, პრაქსის კულტურა დასავლეთიდან მოდის, ამას როგორი შეაჩერებ? და დასავლეთიდან მოდის ყველაფერი. უბრალოდ, მე და ვიტალური საციოცოცხლო საშვალებებიც დასავლეთიდან მოდის, ჩვენგან დასავლეთიდან. თურქეთი, რუსეთი, ჯამასმა, დანათი ყველაფერი. ხედავთ? ამიტომ რასიცავს საქართველოს ეს მეტასტაზირებული 사τανური რელიგია, რომელიც ქრისტეს სახეს ატარებს, რასიცავს? რისი დამწველია? მეტყვის ვინმე, აი რასიცავს რა, ზიამბუდები და გადაწერენ ძულ ხელნაწერებს, თუ რა როარ დაიკარგავს, თუ რასიცავენ ისინი? არადა ხო გამწელდა ის რომ ეს კულტურის დამწველია. ჯერ კულტურა ვერ გავიგეთ რა არის?サブჭოთა კულტურის დამწველიამდე ლაპარაკი. მხოლოდ ნაციონალურ რაღაც მასშტაბებში. და ამიტომ არის რომ ძველი საბჭოთა ნომენკლატურა, ან პენსიონერები, ან ნათალენები თავიდან ბოლომდე აქებენ აი მართლმადლებობას. რატომ არის ნაცესაობა ყოფილი ათეისტურ საბჭოთა განათლებასა და ამ რელიგიას შორის? ესე ნაცსავიერიან. მე რო ყველაზე მეტად მართლმადლებობასიცავს, არა განათლებული ხალხი გაზდები ეხლა. აი ძველი ხალხი. მეკოლოზმჟავანაძესნაირები, ყარაცხელიები, თარხან მოურავები, აი ხალხი არისს. და სიგაშადი სიგადაში ცალ ცალობა აი ცა ચાლიყებით იცავს олиგარქებს ამას პოლიტიკაში ჭირდებათ ესე იგი ასეთ უზი მართლაც ეს რელიგიური გაერთიანება იცავს როგორც ფსევდო ისტორიულ კულტურას ჩვენსას ფსევდოს ისტორიას ასეო ყოფილი საბჭოთა ჩნობიერებას და олиგარქების დამცველია და მოქმედ თავრობისა ნახეთ რა როლი აქვს საქართველოსში ამ ამყარებულ რელიგიას ხოდა დაიცავს რო და არაფერი გამოვა. სროლი აღმერთ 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 აღმ დასავლეთის ტყეებში, პარკებში, სა ესეთი სადაც ბავშვები და საზოგადოება არის, გარყნის გამოვლინება აღიკვეთება. უწესობაც აღიკვეთება. ეს დამჯერეთ ასეა. აი, პარკებში, მებში აქ ვერ ნახავთ გადაპლაკულ ადამიანებს, მე არ მინახია. დააღებიც მო მევიარე, მოვიარე და ჩემ და საუცავად ინერციით მეც მეგონა რომ ჩამოვედი ქვეყანაში და გადავიპარჭე იქა სკამზე მო მოვატანინე ლუდი. და ცხელი ماشي, მაგრამ იცი რა, რაღაცა მე მეཁྲეს როიცი ისევ ამ ინერცითა ვარ შემოსული, ხო, 35 და რაღაცა წლები გავიდა და ესეთი ინერცით ვიყავი თურქეთში და ჯამში რო შეведით ჯერ სამი ვაშკაცი ფრიდონი ტარელი და ავთანდილი, ჩვენ ხო ქართველები ვართ და ყველა ფრიდონი, ყველა ტარელი და ავთანდილია, მეც ტარელი, გვერდზე ფრიდონის გვყანდო და ავთანდილი შეведით ჯამში და გავტიტულდით ბიჭებო. წამოიპλαკეთ. იმიტომ რომ დასავლეთში ვარတော့ და საქართველო შემოყოფოდა ახლა შეზღუდები სამწუხაროში და აჰ ახლა რა მოხდა წენზევით გავდა ვიფშურეთ და რაღაცა გევივით დაუჩიქიტიკა და ბიჭო იქ პუტპუტებენ ჩვენგან 10 მეტრის დაშორებით სამიngModelი ესა მოლა წერეფში და ერთმUNICIP პუჩუ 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 ერთი მოვიდა მოგძალეულად და ისე რომ ამ ტერიტორიაზე जमीन დაადგინე როგორც მართმე ახლა არა რა აგრისმიღება რაღაცა საგაშვირებით რა იქ არის ამოწე და მ აა ჩენს ჩენ სტარიელובანას ჩავიჭერით. იმიტომ ინერციით შემოვიდით, რა ინერცია შეზღუდული ქვეყნიდან დასავლეთში წაესარი კაცო. რა უბედურებაა ეს? და ყველა იმას თავისი კამარი აქვს. ნაციონალური კამარი არის, ინტერნაციონალური კამარიო გიჭერს. და ჩემი თავისუფლება ახაც შეიძლება, კაი ადგილი იყო. იცით რაတော့ შეведით ამ ადგილას, სუფთა, კარგია, სიმშვიდეა, სიწყნარეა, სკანებია, გაკნე წამოიპალაკეთიკა. ვი არავის არ უშავეთ, არაფერს შემოღobiliათ და ჩვენ ზაგარს ვიღებთ. არ გად მოგვიყრი ახლა ქვე და სათულები. ზედა სათულები ვაჩვენთ, მაგრამ არც ესეთი ფრიდონე და ტარიელას კუკუნთები გქონდა. ეგ იგა უმედურებული ხალხი ვიყავით, მაგრამ არ შეიძლებაო და იმ კულტურაში ამოვარდნელი ვიყავით. ინ ინ კულტურაში ეს შეზღუდულია ასეთი გამოხტომა? აა რა სხვაგან წადი ჩემო კარგო. ხვდებით. კაი, აი ბატონო. აველი სამატყופოს ბაღში წავედი, ახლა იქ და იქ დამჯექით ლაბარატორიის სამულში, სამულში. აх, მანდაც მოდის ტიპი და შეიძლება არ შეიძლება აქ. ნო, ამის დედა ვატირე და აფიქრდე დაიწყო ჩვენი ფიქრები. ესექ, ჩემში არის შინაგანი რაღაცა თავისუფლება რომ შეიძლება გზღუდული იყოს საფუძვთა კარშიში. და ამის რეალიზაცია არ ხდება. არც თურქეთში, თურქეთჯერ კიდე რა ქვეყანაა, ხო? და მე თუმეტეს ახალ წლები გავიტა და გამდმოდივართ აი და გზადაგზა კი და ახლა დაგვეწია საფრთო წელი უფრო იმ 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 წესებით, რომელიც მოცემულია ძველ აღთქნაში, ძველი ზულის კანონი რაც ნიშნავს მადლი და რა არის და როგორ არის. აი სწავლა, აი გაგgetChildrenება 5 წლიანი თურქეთში, შესაძ შეიძლება თურქეთში ციტრას ვაკეთებდით საღმოს. სულ ყოლა იმე 39 კაცმა 32 მეტი არა, 39 კაცი და ჩემი ოჯახის წევრებიც სულ 32, ხო? დაამატეთ ამას 39 ჩემი შვილი და მე და ჩვენი მანქანით ჩვენი ვიყოთ, ხო? ესე იგი, წარმოდგენთ ახლა, რას ვაკეთებდით ყოველ საღმოს. ბიბლია რომელიც არავიც არქონდა წაკითხული, საღმოს ამას წიგითხულობდით და ყველამ წაიკითხა. ენე ისაა ეს ინგლისური. სხვაស្केरფს არიქეთებით და გარკვეული სამსახური. ეს იყო კაცრად იზოლირებული სივრცე, შემჭიდროებული, სადაც სწავლა განატლება მიდიოდა ბიბლიისა. მე რა ყველანაირი ფილმებს შოულობდით და უყურებდით და ინტერპრეტაციას, თუ წიგნებს კითხავთ. ამას ვაკეთებდით ხუთ წელიწად ნახევარი მეტი არაფერი. არავინ გარეთ არ დადიოდა რესტორანში არავინ არ დადიოდა და ერთი შეხედეთ ხოლმე საფჯოთა ადამიანის შეფთან ვინც იყო ამას ის იმასაც გული უნდა შეწუხებოდა კაცო. ამის უფლება მინდოდა და აე სამ რეზოპაქრაზან მაგრამ რა ავტორიტარიზმში ჩაგვაჯინა ახლა. რა თქმა უნდა მეც თავად უკვე მოვეਕੇცე ამ სარწმელებში. და გარეთ რო გავდიოდი ხანდახან და იქინას შემომკონდა რაღაცეები და აი ეს დაფიქრდი. და აი ამ დისციპლინამ ხო გვიშველი ჩვენ. გავარღვიეთ ესე, გადმოვეტა ხლა ტიტული ის ადამიანები რომელსაც რეზოვაკრაძის დისციპлина არ მოწონდა პირობითად იმ სივრცეში რომელმაც უზრულყო ხალხის გამოსვლა ხით მაინტერესებს რომ არ შეხედריה 24 წელი გავიდა და მეტი გონი ესენი აქ თავისუფლები არიან რა საკეთებენ ახლა ესეც აი სად მოამზადა ეგენი ჩვენ ის 5 წელი ღმერთმა მოგوامზადა პირადათვე რომ შეგგუებოდით იმ ქვეყანას ჩვენი წესებით რომელიც უფრო მკაცრეა ვიდრე საქართველო ასეთია კანადა და თელერგი კობლები როიცო გასაკეთებთ კანადა და თუ შეიძლებაები ან დედა ეტირებათ იქი ვასავლეთ ჩვენ მაგას ფულის ადრი როგორ უნდა ხარჯო ფული როგორ უნდა დაზოგო არაფერი არ უნდა გადაყარო და თურქეთი კიდე აბლამუდა ქვეყანა იყო კიდე როიცოთ და ესა კაცო იცით რა ხანდახან თუ ისamak ინტერესი ნეტა როგორ ცხოვრობენ ის ახალგაზრდები ვინ ჩვენთან აღარ არიან და მათ ამitsu ვერ გウェブულო სურუძლებენ ამ ცხოვებას. აა რო გავიგე რომ სუწარა მარა თბილისი დარბიან პასუხი გაიცსა. მაგარიან რესტორნებში ერთმანეთს იყხვდებიან სტრელკებით, ახლა ძნობები ხო იცი მოდის ახლა და მით უმეტეს ჩემნაირ ადამიანს რა გამოეპარება თუ რამე არი ამ დედამიწაზე, ამ დამპალ დედამიწაზე თუ ახლა რაღაცნაირად მაიც მაიც მოვა ჩემამდე ეს ინფორმაცია რა. ჯურში არის. და გამეღიმა, ესე იგი გამიქე სოდათარიან და ერთი სული აქვს აი ზოგი წელწათი ერთხელ და ე sagt მორიგეობით თუ ეს დაძმა არის ერთი წელი შენ მეორე წელი მე და ვიაროთ ესე და ზოგი კიდე გაღუნულიყავთ ვინც გათხოვილია ქმარი ახაც და თვითონ დაპლაკუნობს საქართველოსში იქ თავს საწვენებში რა იქ უფრო თავისუფალია და ევლის გამვლის და იმას კი არ იძახის რამურკლათარი ახა ესეთი ჟარგონის ხომ ხურული არის მორცალათ გამოატკა ცოტა გამოატკებოთ ეს დისციპлина გამიგე რაც გაიერეს მათ თურქეთის ისმაში და წადი და ეპლაგუნე მინგაპლაგუნებს შეკეთილ ძაღლო მე რას მაប្រალებ იქ გახსოთ ხალხო მე რომ თქვა ალო მაკარონს აჭე ჯერ ერთი მას არც უნდა ხი არა მაკარონს ჭამდეთ რამდენს ენატრებოდეს თურქეთის კულინარია იმდენ სიხარული თქვენ როცა უკვე აიცით რა ხდება კარგი ტანები დაიყენ ეს კარგემრილ ჭანდრენ და ყველაფერი ყო დისციპლინაზე აწყობილი მიკრომასშტაბით. აი დისციპლინაზე. მაგრამ ეს დისციპлина გზღუდავს შენს ველურ გზნობას გამოამშღავნო, იმიტომ რომ რეზობაკრედის ე რიცხვას დაიტეხავ თავზე და გეთქმო წად თავი დაგვენებ რა. ეხლა დავიჯერო, იმან ეს დისციპлина თავის სკოლა სკოლა ხო გარყეულის ისა სოციალური. აი ესეთ ქვეყანაში, ქვეყანაში არ გამოადგებათ? აგადგებათ, მაგრამ ნოსტალგია რა გვახტ იმ თავისუფალი ბუნების გაქანებისა, ასეთი საქართველოა. და ხვალ მაგ და დოლარებით აქ რო წვალობ შენიხმარით იქნება თუ ვიღაცა მოუხეტავ ამას მუზაკ აი თესები სულალექსი როხარ ახა და ატყვე იქ ტიპებს რომ რა მაგ რა ცხოვრობ ახა თუ მან მაგ რა ცხოვრობე ას დაtanzalet ikha გამიგე იმიტომ რომ მან უფრო თავისუფლად აღის აიხსნეს და რასაც აქ არაკეთებს შეიძლება მან დააკეთოს აი ეს ესეთი ეს სურათები, როდაღამე გონიათ თყუილი არის? და ახლა ნახეთ საერთო წელიში თორმეტი, ნახეთ რა ხდება წელი ახმის წესები ღმერთი რვა წესებს. მე რა გასხვავება არის ახალი ღთქმა ეს რამადლიარი? რა მოხდა კანონები გააუქმა ღმერთმა? არა, კანონი გულში შემოიტანა. გარედან გულში შემოიტანა. და თლიანად ახალი ადამიანის იდენტიფი ახალი ადამიანთან იდენტიფიკაცია მოხდენ. ესე იგი ახალი ადამიანის უძრის იმ კანონებს, ღვთაებრივი კანონი რვა. ესე იგი, შენ მითები კი აღარ ასრულებ. ახალი ადამიანის მოთხოვნილებაა ეს კანონები, რომელიც გარეთ კი არ არის, შენშია. და მაშინ აღარაკეთებ. ახლა როცა ასეთ ცირცეში ჩვენ, არა ცირცეში, ასეთი ქრისტიანები არიან, უკვე ეს سلطები მე მაწუხებს. და რა? განა ის რომ აღელახვნელობა მე თან? წვენია უკვე რომ მეუნები ეს არ გააკეთო. იქ როცა აწერი არ მოწიო ღამე არ დაუკრა მე არ მე なる მეუნება მაგრამ აი ეს განმაზოკადებ ეს უკვე ჩვენ სირცხვლის გვანიჭებს როცა მაღაზიაში ცი აქ ესdate ე ჩ კამერები გიყურებს რა სირცხვილი მე ამის მოთხოვნილება ჩემში არ არის მაგრამ ბაბათილებ იმით რო ვიცი რო ირგული სანაგვეში ცხოვრობ და ნაგავი ხალხია მე კი თავისუფალი ვარ და ახლა განსხვავება რა არის როდესაც მე შინაგანა თავისუფლება თავისუფალი ვარ არა მაგ მისწრაფება მიდრეკილება აღვირახსნობისაკენ, მაიმუნობისკენ, მოპარვისაკენ, ქურდობისაკენ და იქ სიმშვიდეს მენეჯერს და წარმოიგדינה თაი სალტეები და პლუს წოდვილი ბონება რაຊოთად იქნება ადამიანები. და მაინც ვერ ვერ იმას შეგვიენაც წაცდებათ ხალხი იპარავენ და მართლაც ბევრი იპარავს საკquelaფერს. შევლენო აგაზიაში რა, მე დაიჯერენ თაი ბიოგრაფიას უფუჭებენquelaფერსა აუ რა დღეში არიან რა. ხედავთ განსხვავება რა არის ქრისტიანსა და არაქრისტიანს შორის ასეთ ქვეყანაში. ქრისტიანისთვის ეს ქვეყანა მიუღებელია, მაგრამ ქრისტიანი ეკემდებარება ამ ქვეყანას და არაცუხებს არაფერი, იმიტომ რომ მას არ აქვს შეჭირება მისი მისწრაფებების მუხრუჭი არ ხდება იმ სოციალურ აქცანებით, რომელიც ჩვენ წინ არის, იმიტომ რომ ჩემში ეს მოთხოვნები აღარ არის. ხო მაგარი რამეა. ხო კარგად გავიგეთ ამას. აი მას როდოდის მივახცევთ მასშტაბებით, რომ მართლა ალბათ ეს წინელოდება დედამიწაზე იესო ქრისტემ მოვა. როცა ეგ დაჯდება იერუსალიმის ტაზარში, რომელიც პროექტი არის და დაინგრევა ეს ომარის მეჩეთი, აღმოსავლე შეუცლია რამე, მან ეს რეზიდენცია ეგ ეკნევა და არა ეს სამებაროა რეზიდენციით კომუნისტი ათეისტი გათახცრებული ტყლაპეკაც. და იმიტომ ახართ კარგად. ხო, აი შიოლანტსი წიყვერა ეს ვიგინტარა ესა მაგის ფსევდო რაღაცა მოცამლის გულისთვის მამალაძე გიორგი მამალაძე საერთოდ მივიწቀულია ყველა განსა 8 წელი წადია ლამი ციხეში ამოალპონ ვითომ რომ მიდიოდა გერმანიაში მაგის მოსაწამლად კაციშვილმა მიაფუჩეჩეს ეს საკითხი რა თქ უნდა მაგის მოცამლა და დაარწმნობული ხართ რომ ამისთვისაზე ეს კაცი გამოიყვანეთ და მოგვასმენინეთ რა ღია სასამართლო გამოიმართოს მით უმეტეს 80%-ი ქრისტიანები ვართ. რას მეмалავთ ამას? ამიტომი ციტრე არის ჟურნალისტების გასაგონად. რა დაждეთ, ვინ ვისთან ყოტრიელობს, ვინვის საწოლში ერი და ამაზე ფულსაც აძლევთ. ეს გამოიციეთ ეს თქვენ კეთილ زعაღლებო თქვენა ვითომი ჟურნალისტები, არა შიბლეაშვილები ხართ. რა ჟურნალისტიკაა საქართველოსი, ნაბიჭორების საקרებულო არის. რამელია მათ ჟურნალისტი? ვენა, ეყათა პრასტიტუტკები. და გონიათ რომ ეს ეს არის, ეს ესა და თვითონ აღვირახსნილობის ძალიანად ისინი არიან გამოხატულებანი. მაგრამ რომ საქართველოს ვარი ქვეყანა, ვისაც დროstarebaunda ურჩემა ჩავიდეს. ვერაც გინდა გააკეთეთ. კანადაში მაგას ვერ გააკეთე. ვერ დახარჯავ კანადაში ისე ფულს როგორც მან ხარჯო. იმიტომ აკ გაწევა წესები და კანონები. ოდა ყველაზე მეტად ხო გითხარი? ცუდათ ვინარი აქ. აიმი ქვეყნებიდან უწესო ქვეყნებიდან შემოყრილი ხალხი და ერთი კორიდორი აქ დატოებული რო შემოვლენ. წელწადში ერთხელ ამოსასუნთქად თავენ სამშობლოში აი რაც მეატოვეს ვითომ უვარგისი ქვეყანა იქ ხარობენ და ყოველსაც ავცელებენ ამ ქვეყნის ღირებულებებზე რო აქ სამოთხია. თუ სამოთხია, სამოთხიდან ჯოჯოხეთში ადამიანები არ ამიტეს დროს გასატარებლად. თუ არ გამოაგდეს იმის გამო რომ وقيشენ ღილზე არ ახარ სამოთხეში იყო რაც ადამსა და ევას შეემთხვა ხო ხომ არის ესე ლოგიკაში ახლა რამე რამე არის ესეთი რაც ახლა დაמשქით თავზე აი ვისაც უნდა ესას ეთქვებით ვიგინდა რა ადამიანისთვის დასავლეთი ყოველთვის ცუდი ქონა არის მაგრამ ქრისტიანე ადამიანისთვის და საბლეთი კარგი ხეყანა. იმიტომ რომ შერო ქრისტიანი ხარ, ირგული, ყველ ძალიან ბევრი არა ქრისტიანი. ამიტომ გამკაცრებული კანონებით უზრუნველყოფილი ხარ. შენც ქრისტიანმა ნორმალურად წિხოროდა, არც გაწუხებენ თუ რესტორანში არ დადიხარ. თუ არ დადიხარ იმ რაღაცა იმ პარადზე. ნახეთ, პარადს ესწრება ყოველთვის ის ხალხი, ვინც იმ ქვეყნებიდან არის, კომუნისტური ქვეყნებიდან, მორალური ქვეყნებიდან. მაყურებლები არ გაინტერესებთ ვინ ესწრება ამ პარადს კანადაში. აზის კუტნები ხალხო ამ დენახანე ახavar ჩვენ ჩვენ წარმომადგენლები ვისაც ვიცნობ და მე მგონი არც არამენ არ ვიცით როდის იმართება და უنامუსო ვიყოთ გიქხრათ არ ვიცი როდის იმართება ეს პარადი ამ კანატში და არ მოდის ეს ინფორმაცია ჩემამდე არ მოდი რა ღმერთი რაღაცა და მე კიდე არ მიდივარ ამ ინფორმაციასთან ა სურული რო არა გა તો ისეთი განწყობა რო გამყვერებია ქანანაში არის ეგეთი რამე და ამას ეძებს კითხვა დაუსვი. აცო, ჩანს ეს ფესტივალები რამე ჩანს ამ ქანანა არ არფილი არ ჩაცარც მაღაზიებში არც არაფერი ყველა დაკავებულია სამსახურებით. ნახეთ, სამსახურიც არის ერთგვარი სეკურიტი. 8 საათი გઠવાл ყურს გატევნებენ. ჯოჯოხეთური რეჟიმია მუშაობისა, აი როგორც ბელგიდანაც აიგვე დამთხვა. აი ფეხზე პეკოს ცხენებით ახალი. საათად ચાליה. ეადროシს არის. აი, საბჭოთა კავშირი კი არის, იქ რაღაცა ბურჟუა ჟურნალისტура თვალიერებდნენ და ამერიკა ჟურნალისტებს და ოი, რა კარგია საზღვაი განეთი. ოი, მე ნახე ამერიკაში ეს არის. ოი, ამერიკაში ის არის. აი, ღმერთმა ჩამოიყვანეს საბჭოთათ ჩნობებიერებაში აღსდილი ხალხი ამერიკაში და გამოიდეს ერთი და მითხრა სვინიმე ბედნიერია. ხო ნახეთ ის ხალბატონი ის თეონა ხალბატონი ჯიქია ხო ნახეთ? მაკანაზე როიჯდა და გადარეული იყო. გადარეული იყო, იმიტომ რომ ეს საზოგადოთა თეონა არის. როგარ ქრისტიანებულიყო? მიხთებოდა. სად არის? როგორ არის და რა თქმა უნდა, არც დაახასერდა ამერიკის ღირებულება რა არის. აი რა არის ამერიკისა და დასავლეთის ღირებულება ამას თუ ვერ გაიგებ, დაიტანჯები. მაგრამ შე რომ იქიდან მოდიხარ ტანჯულა ქვეყნიდან, ყველა ფერს როგიკზალავდნენ. ის არ შეიძლება და ეს არ შეიძლება სექცია არ შეიძლება კოცნა არ შეიძლება ფილმი არ გადაიღებოდა ესე ეხლა ისويرეს მარა რა ისويرეს ფეხები და მჟავანად ეს გონი ეს დასავლეთის ბრალია არა ბატონო ნიკოლოზ ჩოდვილი ბუნების ბრალია და არანაკლებად გათხsirებული მგვდლები ყავს მანდა და დაიწე ლუსტრება მაგ მგვდლებისა მამათ მავლებისა გათხsirებულისა და ნუ ხარ ილუზიაში ბატონო ნიკოლოზ რომ შიოლაშვილი არის წმინდანი ეგ არის ყველაზე ბინძური ადამიანი და იმით არის საქართველოს ციბინძური და არასწორი წარმოქმენა გაქვთ დასავლეთს. 10-5 10 წელი ტიცხოვრე კონსტრუქტურებში, 10 შეისწავლე. რა არის ეს კომუნისტი ხარ და კომუნიستي და ხო ხარ ახლა გულაობთ, მაგრამ მაგრამ არც კომუნისტები როარ ხართ. ესე იგი ლიბერალი კომუნისტები გახართ. აღვირახცნილი კომუნისტები ხართ. აქეთ და არონიზმი და კომუნიზმი და აღვირახცნულობა აი მოჭერილი არის კანჭებით. ანonino <cansi> khuyo. და არ ხუი და თავში მოგხდები ეს კანჭი. არა და არ ხუი. ჯიბეში ჩადიწრება. ბანკიდან წაიღებს ყველაფერს, ქუჩაში დაგტოვებს. მე ისღა დარჩჩენია, ნათია კულუსივით დაждეთ მანდა და გააпараოთ საქართველოს დემოკრატია და თუდად წარმოადგენთ კანადისა და ამერიკის კათახსირება, კათახსირება. იმადაც ხოვერი გაიგო, იცის subgroups-a gogona iqo. ვერაფრი თ ვერ გაიგო აქ რა ხდებოდა. ახლა დატყდეს მანდ მანდ აქ თუ ნახია მაგ ქალბატონ ნათია ქულუს ტყე პარკებში გადაპ্লাკული ქალები და სექსის ფესტივალები საქართველოში ხوარი უდა ხო დაიწყო და თუ გადაირია გადაიგადარი ის ნიტო ჩუბინიძე ხომ არის ეს აი აი დახარბებულობა რა ქალები რა დღეში არიან იცი და ხომ არის ეს პროპაგანდა იცი რა ეს აუცილებელია მაგრამ რა გათხოებაрис გათხოება ესე გათხოება აი კარიერა ძjer და ეს თუ გი გიშლის ხელს, ფუჩულები არერ კუთוקერცხები შექმნება კუჩაში. რომელიც არ გავალდებულებს სოლა წამიყანე. რა ჯობია მოხსნათ ყველაფერი, მოხსნათ ყველა კლიტე და გასაღებები. აი საქართველოს ერთ იმ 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 მასშტაბში და აი ვინ ათავხსირებს საქართველოს. საქართველოს ათავხსირებს ჩოდვილი ბუნება. ჩოდვილი ბუნების ერთობლიობა, რომელიც შემეცნებას მან ადგილი არ ქონია და ყოველთვის სალტეებში იყო. ბაღრატეონების, მეਰੇ რომანოევებისა და მეਰੇ კომუნისტებისაც. ეხლა ვისი? ვისის ალყების ქვიშარი? დავჭით უსალტეებოთ და ყველა მაიშვა. როგორა მღდლები რა გონიათ, ისინი არ მღდლებს არ удგებათ. თუ არ удგებათ, უკანალი ხუთახთახებთ. ან ისე იქნება, ბოლო-ბოლო ხელი გაក្ត და ენა გაკ. რა, ისინი ადამიანები არ არიან? შენ გინდა და იმას არა? თუ იქ შერო ბუჩხებში ყოდრიალობ, მე რე ვიდეოზე იმან ის ანანიზმს ეწოდებს, რომელიღაცა იმას ე, ყაზბეგის მთებში? ა? გერგეთის ელვაზე? სიონში? არა, მეგობრებო. არა, რა. თან მოდი ახლა ვთქვა, ვთქვა ესეთერე ბუნებ რა თქმა უნდა, თახცდება ჩოდვილი ბუნებით, იმიტომ რომ ჩოდებული ბუნებაში მისწRAFება სწორედ მაგით კენა აქვს. ესე იგი რო სული თავისუფლება, ვინゲი კითხება შეული შენია? რა საძგენაა მაა ეგ დისკუსია არ მიდიოდა სხეული ვისია სხეული ჩემია და რა გაგებაში რო არ არიან ასე რომ ენერგეპე სა და თაღserverIdeba ცოდვილი ბუნებისა გამო ადამიანს ვიღაცა ხელს უწყობს იმ თავე თაღserverIdeba ადამიანი მაგრამ ხელს უწყობს ამას ხელშეწყობა თუ არა აქვს როგორ გათაღserverIdeba მეტრო ცოდვილი ბუნება მის არაფერს გათაღserverIdს აგენ ამიტომ ეს ყველანაირი გაგებით სოციალური ეკონომიკური ყველანაირი გაგებით ორი დღის უკან თბილისის ერთ-ერთი უბნის თანამშრომლებს დაвила პარაგე რომელიც აკონტროლებს უბანს და თქვა ძალიან მაგრამ ემათა არასრულწლოვანების ქურდობამო ესეტი რა ვიცი ესეთ რამე არ ყოფილო რა ხდება ხალხო ვერაუდივართო ნო სული ბობებაო რა აი სიგარეტებსი პარავენო ეს პიტრა 15 14 წლის აი სხვადასხვა kutxebidan chamosulebi tbilishi o ხედავთ და აუ მა ხო შეიძლება არასრულწლოვანის დაჭერა არ შეიძლება დაჭერა უშევ ი bombeba mağaziyebio isen chetsuxebuli ariano titon ukve mağazis phlobelebi darajueben ukve taviant mağazies es mitkhra mandars gada ucherebelia ha chemtsa khleschnobelia khoro upro moimateps echugeparibat amtom ras itssabs romel kartun kulturas itssabs tsodvili bunebas rada tsuaunda tsolde bunebas shemechnebaunda eglesiis cheshmerte eglesiis <coughs> da religiis <coughs> danichnoba chveni tsodvili bunebis alagma qvela religia ქრისტიანობის карта. ყველა რელიგია ცდილობა არის უზნეობის ასალაგმავთ ცდილობა. რიტუალების მეშვეობით მომდემივი ცე დამხედველი მოძღარი ყავს რელიგიის. არ ჭრის. იმიტომ რომ აი ჩუმა თაკეთებ ამას. მერე-მერე გამოસ્ყიდებს აქვს ადვილი მონანიები ფონენ. აჰა, გამოხალი ისე მონანიები. არ ჭრის. ქრისტიანობა შეიძლება არის ერთ ხელს მოინანიე წოდებული ბონემ და იესო ქრისტე თავისი კანონი შე შემოვიდა სულიწმიდა აზრად აღიარებულ შეხულში ეს არის სასწაული ამის დაჯერება ეს ახლა მაგათ მე ვერაფერს ვერ გავაგემინეთ რა ეხლა ესე რაღაცა წაიკითხო თქვათ აი არის ეს და სახარება წაიკითხე მე რა ჯერ ერთი სახარება მოიცავს ბიბლიას პირველი გასახარებელი სიტყვა დაwrn ადამსა და ევას ღმერთმა ედემის ბაღში უთხრა როდესაც ესენი იદેვნებოთ იმით არ. აი მაშინ იყო პირველი აა ძა სხვადასხვაის ევანგელიスティ ღმერთია. ესე იგი ახალი ამბის მაცნე. ადამიანს როგორ შეუძლია ეგ? ღმერთმა აცნოროთ და ამელოდეთ. თქვენ გამოგიყვანთ მაგ მდგომარეობდან. აი, proto ევანგელიე დაბადების წიგნი მესამე თავი. აიმათ 3 13 14 15 16. ანუ დანარჩენს აღიქხოთ. მესამე თავი დაბადების წიგნი. ახერო ეს თუ არ შემოვიდა ჩვენში იკითხენთ сахарება რა ჯერ ერთი როგორ დაიკითხავს საფჭოთა განათლებული ადამიანი сахарებას და როგორ დაიკითხავს راس გაიგებს ხელი შემშლელი შენ ჩასხმული გა ცოდვილ ბუნებას მოერგო ცოდვილი მეამბოხე მშობხედველობა دارვენიზმი სატანიზმი მარქსიზმი სტალინიზმი და ესთხვე თავს იყრის თითოეun ადამიანშიც დარვინეზმისთან ახალ ყოველფერი დასაშვებია და ამათთანაც პროიდესმი, მარქსიზმი და სტალინეზმი რა ძალა უფლებისნება. ნუ სტალინ შეწოთ ნიცშეთი თეორიტიკოსი. ესე იგი, მის Strafeba ცოდვი ადამიანს საიტკენა აქვს. ხო, დაიწყოს მე ორი ადამიანი, თვითონ ყოველაფერი მისთვის დასაშვებია. თვითონ იყო იყოს სათავეში და აბსოლუტურად ყველაზე რაღაცაი ყლა ყლა მისამსახურში იყოს. ხო სექსუალური საზრებელი არ არსებობს. სულ ერთია ვისთან იქნება მე, როგორ იქნება მე და რა იქნება მე. თავარია, სურვილი მოდის და ეკმაყოფილება. სურვილი მოდის და ეკმაყოფილება. ესე იგი, დააკვირდით ხორცელ ადამიანს, სულ სურვილების მთელი კასკადი აქვს. და ტანჯვა განპირობებული არის იმით, რომ ყველა სურვილის ვერ ვიკმაყოფილებთ. და ვიკმაყოფილები ერთი გაჭთა მეორე, გაჭთა მესამე, გაჭთა მეოთხე, გაჭთა მეხუთე და საბოლოო თვითანჯი. სoretes <soré> anjuis filosofiya da pikseburgi artushop ekhavi veres tavarnashromshi vorotineba teologirats satana da man gamosavleveripo versipoviga adamian sheuzhliye teoriyebit ara anarkhiyashi ru ar zavidet skroqana totaluri kontroli totaluri kontroli parulat khtepa esata zeda pereze iluziya komunizmisa rigor subzhetata kashirshi igo asya da salvetchita qarandas და ხტებიან რა განაピრო შემოატურის ვა რა მაგარი ქვეყანა რო ჩამოვიდნენ ეს პირველი განსაკუთრებით პირველი 2 3 თვე გაბურებული დადიან დებილები აი პირველი რაც ეკეთებინ იი კანადელი როგორ გავხთე აი კანადელი არის ხარ დრო შევונתა აიჭი რა მე დარბი ქიუსაც შევწოთ რაღაც აი ნახე კანადელი ხوار ბიჭო აი რაღაც აი რა არის გავცვლებული კანადის ჯოქში ისურა გახთეს ისურა დაიკეთო სასთავლე და მერე და მერე, э, მე რო შეხვალ ცხოვრების ინდივიდუალური აი რაღაც ეკონომიკური ცხოვრებასი დარტყმა დარტყმაზე მოდის და უკვე როგორ არის ეს, ვეღარ აუდიხარ თავზე ყოპებს. აი არ გეყოფა თელი მაჩები და ამოღებული ყინულები ამ ყოპების გასა გასახრობად, ხო? გირტყავს და გირტყავს თავში და ეს ღადარჩენია. ენი კანადათ თქვენი ყველაფერი აი გაუმარჯოს ჩვენ სამშობლოს და ადიხარ მერე რომელიღაც რაღაცა ჩანჩქეროზე და იქ ო მომენ ატრეგო ო როგო ამ თოვლი ამ ტფში როგორ მომენ ატრეგო ჰა ეჩო რაცხმაგა კარც არაფელი უნიჭოთ მართველიც გავაკეთე პაროდია რეალობის მომენ ატრა ამ თოვლი ამ ტფში და რაღაც ნოსტალგია აი სამშობლო რაღაც მე დალოცილო ჩალაგო ჩემო და ძაცა აიქრ არის ტი სახლი არა მაქვს ვალი მაქვს სამშობლო კი მიყვარს მაგრამ რა ვქნა ვალი მაქვს აქ მუშაობ ფული მე ორი კაპე დააგროვე მაგრამ რა შეიძლება წავალ რაი ჩემი წემიყვარს ჩემი პარკი ჩემი საქართველო საქართველო სად არის აიშეთი მონური ბუნება ისი ბრალია ესეც ბიბლიდან galaxy-მამაზე პასუხი საფთოველი ღმერთიდან ღმერთი გვეਉਣ ჩვენი དགོམ་არიობა ზღმერთი გვასწავლის რატომ არ თამ དགོམ་არიობაში ვინა ვარ რა შემიძლია და სად მედი ვარ ბიბლიური კითხვები ფილოსოფიურ სიტყვაზე დასვა კანტმა თავის წიგნთან ნების კრიტიკაში არადა ბიბლიაშია ეს ამა ცნებების სახით შემოიდა ამას ახალი არაფერი არ გაუგეთებია ადრე რაგერგე უונהა ბიბლია ვინა ვარ ვინ შექმნა სამყარო ვინა მოძრავებს დედამიწას კაცობრიობის სათავეში ადამი დაება პირველი როგორი გაჩდნენ რა უბედურება შეემთხვათ მე საიტგემილის ეს ყველაფერი რა ელოდებოდა დედამიწას და არის თუ არა ხსნა რა თქმა უნდა ინფორმაცია ხსნასაც არის ეს ჯაზრის ვინ وار საიდანა وار საითმვი وار ამ კითხოზე ასოخي ამერთიდან ბიბლის აი კაცემული ამიტომ არის აი კითხვა ბიბლის არა როგორც რიტუალების ერთობლიობის თvndა საჭირო მან ანდი შენი ადამიანის შემეცნება საჭირო რომ ნაგავი ხარ და ღერთო მიშველი როგორ გავაცოცხლო ჩემში ეს კუდარი ადამიანი ღმერთს რო დაშორდა და თუ ამას ჩვენ არ გათ ვერ გავياזרებთ ჩვენ რჩებით ცოდვილი ადამიანი და ცოდვილი ადამიანი სადაც არ უნდა წავიდეს და მით უმეტეს შეدارებითია ყველაფერი უკვე საქართველოსი რო წენავდი ყველანაირად ვინ გაჭენავებს ამერიკაში და კანადაში მე დაიჭენავთ აბა an germanische wünsche naoß me interessierts sačenaot viscialia an mushaoben <muchos> an kuchesi gadaqrilebi arean daqmareboze samatkhorot ro pusa tsargazliven talons ga mogizeren safrangitchese ekse qelan da am talonit mogtsemen pursagartses morch'a mezgivsi arkhar verch'eni tq's teli dedamitsa ase iknebal albat robotebi ro chaanatsleben es tekhnikuri khelunuri int'elekt'i ro daikavs adamens aqlis ადამიანები სიმშილი თوارდა ხოცავენ აი ეს ემიცებიენ რაღაც აი ესე პაიოქს როგორც ახლა მიკრომასშტაბით არის რომ შემოდიან ტიპები და gaharebulebi არიან ისეთი ჯა გგავბედურებული ქვანაროარიან ეგე ჩამოსულები და აქ რაღაცა ზროხმარებიან ვითომ ვითომ თავრובה რო ეხმარა თავრובה არხმარება მთელი მოსახლეობიდან აგრესიული ტაქსაცია ხმარება მას ეგეც არის ეს მაგარ თავრობას იქითა ფინანსებს ქვეყანა და ადამიანები რო ეჩობდეთ ხო და მეორე ბიზნესმენებიდანაც არის აკრება. მოგლეტი აક્ષაცე, ყველა ყველა valdebuliet aksatsiega დაიხატოცი. და აი ესეთი ჩამრჩენილი ქვეყნები და ინკროვერც ცხელწალი არ ხონდა არაფერი და ბედნიერი ხარ იცი და gahrebulili ხარ იტალონი მიხვეტ და იძე მოქცეს პური მოქცეს და უი რა кай ქვეყანა. ნახე ბიჭო, ნახე ფულსაც მაძლევენ იმასაცა. ჩამო ჩამოდი ახლა ნახე. როგორ ამდე იქნება ესე. აი ერთ ჩვენ ერთ დღეს ეს ელოდება თელ დედამიცას. როცა ზემოთ ტიპები ეს მილიარდელები და ესენი დაიწყებენ მართვას და რო გამოყრიან კომპანიებიდან ამხალს რაც მთა კომპანიაში ადამიანი რომელიც წუწუნებს ფეხზე აღარ დგება თვა ციტყაზე კანჭები მოეღуна 8 საათი და მე მეუნება, იცი რა არის? ა ხელონური ინტერბ რობოტი დავაყენა. შენ დაახვიე და წადი. გაძლდე 2000 დოლარს და 3000 სიტყვაზე? ახლა თუ საქმეში ფსკორს მოწმებს. აი ეს ელოდება დედამიწას და ამას დაერქმევა კომუნიზმი, ბედნიერება, ამას აკეთებს ანტიქრისტე. პირველი სამ წელიწად ნახევარი დააჯერებს ადამიანებს. როგორც ეხლა ძალიან ბერსა დააჯერა რომ საქართველოს ვარი მომსფარი ქვეყანა, რუსეთია მომსფარი, ყავის ევროპა და ამერიკა. ბიჭო, gagebashi არაფერ ის რამში ვილაპარაკე, რის ხარჯზეა. საგარდალოში არც კანონი არ მუშაობს. არც რუსეთში, რაც რუსეთში მოსკოვს იქითო კეისერიგი დახია. აი იქით ხუთორებში და იმებში არის ადილობრივი махნოები. პოლიცია ამ ადილობრივ махნოს სამსახურშია. იქ ყველა დაჭაგრულია. აი აბსოლუტურად რა იცი რამდენმა არის ესეკა. კამაზ რა გამოცulis ხახნო? რა გამოზე პრობლემის დაფიქსირება შეეძლოთ 19-ე საუკუნის წერლებს საერთაშორისო დონეზე როგორ გავიდნენ? მაგრამ გადაჭრა ვის შეუძლია? გადაჭრა და დაფიქსირება პრობლემის გადაჭრა ლენინიზმია? არ შეიძლება გამოიწა და ლენინური ცხოვრებით ეს წერლები პრობლემად დააფიქსირეს, ეს წერლები გამოყენებული იქნება პროპაგანდა ამ იდეისა, რომელიც მარქსიზმი ქვია. ასეთ ინტერპრეტაციით დააბნეს დოსტოევსკი, ტოლსტოი, თელმეცხავის რუსული წერილ და ქართული წერილ და დაამატესサブჭოური წერილობა პირველად წელს. და მე ამ სამწუხურებაში გაკაპიტალიზდნენ დასავლეთის მაგინებელი ჩვენი კომუნისტელიტარული წრის წარმომადგენლები და აღარ უნდათ ეხლა ფარულად ცხოვრება რა. მოდი ჯოგი გავთავისუფლდა, რაც გვინა ჩვენ გავაკეთოთ. ჯოგიცაც გაუხარდა. ჯოგი განთავისუფდა идеოლოგიისაგან ვითომ თავსიქია კიდეოლოგი და კიდე არის ეს სააგეროდ. ახლა წადი და უჩივლეთ რამდენი მილიარდელია რუსეთში და რამდენი საქართველო. წადი და მე უჩივლეთ ვასაძეს. დედი თქვენის შვილები ხართ და გაკურთდეთ მაგათი ბინები. საწقال ადამიანებს მაღაზიაში რო დაეცემით, ეს ნაბიჯვარი კიდე ისინი, ეს ნაბიჯორები მართლა არასრულწლოვანი, წადთ, აბა თუ ტრაყი გაქვთ. ვისაც აქვს დიდი დაგრული, გაკურთდეთ მღდლები. ეგენი არიან გასაკურთები და ეს საწოდავი ადამიანები რაღაცას უმშაობს და წვალობს, მართა. ეს ესენი მაღაზი მიუსი ეს გამიგედა არც იჭერენ, ნახეთ? რო რო დაგიჭირო, ახლა მე გამოყალ ჩემკენ გამოყალ. აი ესეთი სადო მაზოხისტური ატარა მიკრო ქვეყანა საქართველო და მართლაც ჩოდვილი ბუნების გასახანებლად ე ქვეყანა უფუმისარებია აქ კიდე ჩოდნული ბუნებას გააქარებ დედას კიტირებ და ვინც ახარებს მართლა დატირებია აქ დედა ზეგი როგორ ვიცხოვროთ ერთ შემთხვევაში ამ ქვეყანაში და მეორე შემთხვევაში მან ახლა თუ მან მეორე უკიდურესობა ქრისტიან ადამიანს მაგრა უჭერს ამ ქვეყანაში ცხოვრება აი მაკო აი და თუ არის ასეთი და ამ უნდა იყოს ქრისტიანი დაბადებული რომელიცაც მითიდება არ არჭდება ის გააკეთა ის გააკეთა და რომ ოკლა მაინც არ მოიპარავს არაფერს ესეა ჩვენთვის ქრისტიანი არ მოიპარავს რა სხვისას არ აიღებს თუ იპოვის ემ ჩააბარებს ხო ასეთები რამდენია მე არ ვიცი აი აი მას ნამდვილად უჭერს მაკო ანასს ხო და მაქვეყნისთვის არის აი მასეთი ადამიანებისთვის არის ეს ქვეყანა სადაც ესენი უფრო თავისუფლად იცხოვრებენ აი ასეთი ხალხი უნდა მოდიოდეს ასეთ ქვეყანებში. სანამ მათ შემოვა ის რაც ახალი, როცა იქნება შემოვა. აბა ახლა ძროებით რომ იtoyebulia და ვისაც რა მოეპრენა, აზერბაიჯანია ძმაო და მათ ხალხი უფრო გაუგებურებულ მდგომარეობაშია, ესე იგი ძალიანად ეგ აი დიდალიებს უძრებიან. მაგრამ ჩვენ ქართველები ვყავთ რელიგიის უფლებით, ამას უძრებამ თელქართსა საქართველო. რომელიც იმალიევისგან გასწოებით ეს გაზლებს უფლებას რა რაცენა გააკეთეთ. თავარია მოენანიე და აპატიეთ. ააა, მოხდა მე რა აუპატიურა უთხრა გიგანაძეს რომი იყანა ეს პედოფილის რაღაც ხილებაში მშობელი ხა და რა მოხდა შიოლაშვილმა უთხრა გიგანაძეს აა აპატიეთ რა იმ და ის მერე ორივერი დაიხмара და აი გიგანაძემ ის მერეული გადააგდო და შიოლაშვილის ის მიიღო შეგონებად აა, ბეშოლაშო, რა მოხდა მერე? აა, მედოფილია ის არის. мама თორა იყავით მე, მიმტევებლები. ხო, დაქერეთ 11 და იყავით მიმტევებლები. რა პრობლემა? რა მაგარი რელიგია რა. აღარ ხატი ხוקავს. თავარია სახში ხატი კონებს და ვისთანაც გინდა იმასთან მიეძინა, უკანალი გინა, ნაციონალი გინა, პირნალი და გინა, თალნალი. ვისაც გინდა იმას აშე უყავით, თავი სადაც გინდა. თავარია ხატ, თავარია სანთელი, თავარია მოუწელი. oda არავის არ შეესმეს ძახილი ძირს მოგუდალი ძირს დიაკवानी გამარჯოს თავისუფლებას ქრისტეში આજ მან ზედახური და ქრისტეში თავისუფლება ქრისტიანული ციგნის გარშემო gaugebarieri რომელიც არის 66 ციგენი ბიბლია და ბიბლია არ არის მათ ახალი ახმა მათე მარკოზი ვერაფელს ვერ გაიგებს ძველი ახმა მოსწვეტილი ახალი ახალ ვერ გაიგებთ ვერა ჩემო კარგი exact-ის მიერ როგორც კოდექსები და მაგ თავისუფლებაში კოდექსები არ ჭირდება ქართულ ძლიებს ძლიებს გაახარეს ქვედაძე და натиლები სამწოთ აკამშირი შეგარიყო და ახალგაზრდები ჩემოდიან მაგრამ გაბედნიერდნენ და ეგენი დაუშვებენ ახლა ანუ შავი მანიკურებით იყო ის სომაი ხმა ბერძნულად რო გადაიკეთა გვარი ზოგ ქართული უტყდება გვარად და გრიგორიადისად დამეწერეს გრიგორიანი რა გრიგორიადის ეს არის ეს დაიჯერო ეს ბერძენია ა ანდრაუნდა ბერძენ საქართველოში ბერძენი წადეგე საბერძნოშ უკუდა და გრიგორიანი ზოგმა გადაიკეთა გრიგორიანმა მეზობელი მყолდა გრიგალაშვილად ამან გადაიკეთა გეგორიადისი და ქართული სახლი მას ბექა გრიგორიადისი ეს რა უთხარილ მაგას ხო და ეს კიდე ლაზარე გრიგორიადისი არ არის მაგარი მერ შემეხი ძალიან მაგარი კვაჭი ვიღაცა ხო გაბერძენ საქართველდა და თან პოსტმოდერნისტის თაება არცხნილობა შავი مانიკურები და ეს არის წარმოამდგენელი გასავლეთის კარგად ამრიოთ რა. აი ამას რო განაზოგადებთ, რა თქმა უნდა, ზიგზიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიი ანარქიას არ ამზადებს რომოა. წესრიგს ამზადებს და მაქსიმალურად უნდა მეამსგავსოს ქრისტეს და დაგვაჯეროს რომ აგერ |");|"); მეორეთ მოსვლას აგერ ვარ ყოვეთ. თხილათიყავით. ქრისტეს მოსვლას წინ უწევს ფსევდოქრისტიანი ანტიქრისტე და ძალიან ბევრი მოტყუდება. ძალიან ბევრი. აგერ ვნახოთ, ჩემო კარგო. თუ დამაფიქრ인다 ქრისტიანობა ესე ძალიან და მე არ ვიცი რამდენი დრო გვა ჩვენ ბევრი გვი laparake ამაზე რაღაც თეორიების მოსაზრება აქვს ყველანაირი თეორია აი ღვრი სпруდენციაში არის ესე ტერმინი სამუშაო ვერსია აი ერთი მეორე მე სამი თა რამოჩი ვერსიაა და დაამუშაოთ ყველა ერთ-ერთი ასეთი ვერსია შეიძლება ისეც განვიხილოთ ადრე განვიხილეთ რომ თუ მაქსიმალურად ქრისტიანობა, აი, 가르ცლებულაquela ქვაანაში, ბიბლიაზე დაყტომით, გადაკეთთან, ისე რომ დააჯერეს რომ ქრისტიანობაში ქრისტე იყო ჰომოსექსუალიستی და ეს შემ მე თვითეთ ესა მიმტევებელიაquela ჰომოსექსუალისტებს, ეგეც შეიძლება დამახინჯებული ანტიქრისტე ჩაუდგეს მაგასთანავე. ესეც ეს რამოჭი ვერსიას დამუშავებული მაგ. ახლა რომელი რომელი ეს მე ამის გამოცნობა ის კი არა ვარ მკითხავი. აცინას არ მე თხელი. ახლა მე რასაც ვხედა ვეხლა ეს რა არის ბაცო. ამის თუ მომდამოხდეს თლიანად შეცვლა ღირებულებებისა ბიბლიაში როარი და მხოლოდ ბიბლია დატოებულინა იქნეს და ბიბლია როგორც პირველ წყარო ამას ვერ დაამახინჯებს ვერავინ და ის უმცირესობა ეკლესიის წევრების რომლებიც დაუმახინჯებელ ბიბლიას პირდაპირ გებულობენ ისინი იმედად მცირე იქნება მე რომ ესენ იქნება ნათაცებულები დაtriangleleft შეიძლება დარჩენ და ყalვის არმონდგნები თვითონ ქრისტიანობეს არის და ქრისტესთვის მისადებია ის რომ აი ეს რაც ხდება homoseksუალizmi და რაღაცეები. აი ეს ვერსია წინააგებია, როიცოთ. ესე იგი, გავარჩიოთ და რომელი მოხდება, ცალ-ცალკე არ ვიყოთ ხისტი საუბარში და აი ეს რაღაცას ვაწვებოდეთ იმასავით. ხო, ვერ მივაწვებებით, ხელები არ აგვაქვს ჩვენ, მეგობრებო. ჩვენ ერთადერთი წყარო ინტელექტუალური წყარო სამუშაო არის ბიბლია და ბიბლიას მე პირდაპირ არ შევორდები, არანაირი ინტერპრეტაციას არ უკეთებ სოციალური ზეგავლენა დაწოლა ჩერჩნობერებაზე ის ვერ მოახწენს რომ ეს ბიბლია გადავაკეთო მე ჩემი თაიმებით ბიბლია უცვლელი იქნება მაგრამ მე გადავაკეთე ჩემს წარმოდგენებში ა ვიповები თომ ჰომოსექსუალისტური მიგნებები აი ეს სოლომონმა ყველაფერი გასინჯა იzxის ყველაფერი ო კალწა ამავე და ყოფილა ყველაფერი აი ეს ჰომოსექსუალური ყოფილა აი ეს ბატონო სოლომონი და სოდომი გომორი ეს ამ საწერია რო და იქ სამхлоთი მეტყვარო კაცი კაცთან იყო ეს საწერია პარყებით გასაბარაკო ერეკეთ ეს ყაჩაღები შევიდნენ იქა და ყაჩაღობდნენ იქ არ არწელი ასე რომ გადააკეთებს ვიღაცეები და მე რე ასეთები ვიბადებითა აგერ წერია მერცმა გადაცაイმათ ხოაო მე ასეთები ვიბადებით მაგრამ კიდე кайრო საფთო წერილი არ იქნა გადაწერილი ამათ ჭუაზე და ორიგინალი არ დაიწვა ახლა წარმოიდგინეთ ჩვენ მოხს მე მომწერებოდა ორიგინალი დაწვეს ორიგინალიდან გააკეთა რემეიკები როგორა თქვა რა რაღაცა როგორა თქვი გადაკეთება არანჟირება მუსიკალურ ტერმინს ბიბლის არანჟირება და კაფროდეს ციგრად კი ტირაჟირება და ჩემამდე მოვიდა და აი ვადა ჩვენც აჰა მისდა აი ხედავთ ხელი შეუუხებელია ორიგინალური წიგნი ღმერთს ვერ შეეხება ვერა მაგრამ ის უკვე დიდ უმრავლესობას ეს ეგ يعني აღარ მოცოს ამიტომ ღმერთს აغيარებენ მაგრამ ამ წიგში ეძებენ თვე კამათები ისეთ ადგილებს, რომ დაგიპირისპირდნენ ეგრეთ წოდებული ლიბერალი ქრისტიან თეოლოგები. ლიბერალური ქრისტიანული თეოლოგია სწორედ წიგნი ვერ გააუქმა, ვერ დაწვა და ინტერპრეტაციას ახდენს მაგ წიგნს, ეს კი ვცელდება. და, თრ გამოუდა სწორული ბუნება უფრო ამ ინტერპრეტაციებს ექვემდებარება და ის უმცირესობა ურჩევა და გას ძირძველ ჭეშმარიტებებზე ბიბლიის ორიგინალი როიძლება და ასეთი ხალხი შექმნდება. მოსულის დროს ატაცებული ცირეთი, ცირე იქნება. ჯერჯერობით ამას კი ხედავთ, чему қарგებავო. მე ერთ მაგნას რომ ჩვენ გაგვაძლევინოს და ეს წუთი სופელი ისე გავლიოთ, რომ არ დავშორდეთ ამ ამერც. ხო, ეხლა არ უნდათა და გულყარა ზოგმა ფილოსოფია გააღმერთმა, ზოგავნა ლიტერატურა, იმიტომ რომ ფილოსოფიაც თავისუფლებას გასწავლეთ და თავისუფლება ჯერ ბიბლია და ნახე სატანა მოგცათ პირო, პირველი ფილოსოფოსი თავისუფლებისა სატანა არის. ანდრომ სიბრიზენის სიყარულეს ძენი ადამიანია თვითონ. ხوارენ მე შემხოდრეან აი საიტებს რომ ადევნებ თვალყურს რაღაც ლექციებს უსმენ ხოლმე ხო ჩემე მე ვარ ადამიანი რომელიც დროის რაღაცა დრო არ ყოფნის მაგრამ მაინც ვარ რაიცოს მენ ვიღაცებს ეს ფილოსოფოსი იქნება, ფსიქოლოგიების გამოსვლას თხოვდნენ და როგორი აკერებებენ ისინი ვიღაც ვიღაცები თავის პროფესიას მაგათად ფილოსოფოს რომ მოუსმინოთ თანამედროვე პედაგოგ ფილოსოფოს აი ფილოსოფიით ხდება სამყაროს შემეცება ფსიქოლოგს რომ მოუსმინოთ ამithდება ყველაფერი მუსიკის შექმნე მუსიკა ყველაფერი თეატრი თეატრია კინო კინოა ყველაფერი აი კერპთა ანის ცელობას შევარდ ჩვენ და 100 საგანს ბიბლია უტევს ყველა და ყველაფერი ამ ბიბლიას ფილოსოფოსები წუტევენ ბიბლიას პირველად ჩასავკუნებსში ამებმა შეუტოვეს אבל წინ ჩემი ფეხები არიან ისინი ეგერცოდებული ცმინანებად როყავთ გამოცხადებული თანამიმდევრulat პირდაპირ მიმდვარი საფთო წერილისა თვით ავგუსტინეც არ არის ეს ფილოსოფია თორემ იმდენი სიসুলელები უწერია იმ წებებში მეტი რა შეიძლება ხო იმდენი სიცულე, ისეთი სულერული ინტერპრეტაციებია, ახალი აღთქმისა გაოცდებით რა. ის თავის ეპოქის შვილი არის და ეპოქის ღირებულებებს ითვალისწინებს და დაამატებს. და რითაც არღועს პავლეს გულიწმინdit მე დაწერილი წერილის კოლასელთა მიმართ 2800. არღועს ამ მუხლს, "ჩემთვის ეს უყევია". და ასეთი ადამიანები მუნცერესობაში არიან და ჯუტებად ჩადდებიან, გაცინიან, ვინ თეოლოგი ქრისტიანები ისენ ქრისტიანებად იხსენიებენ. და ოღრათ ხო ყავს ჩვენ თეოლოგი ქრისტიანები. თვით თეოლოგებიც ყავს მართმადებლები, რომლებიც აკრიტიკებენ მაგ მართლმადებლობას, პირდაპირ გაუწევული ვარ. იმ თეოლოგებისა, რომლებიც მართმადებლობას راسაკრიტიკებ, როცა მართლმადებლობა ბიბლით მიუღებელი ერი. ეუგებენია ესngModeloba ინსტიტუტი პროფესიად ქცევა. არა კაცოს არ არის საჭირო. რაც აუცელებელი ის არ კიდა მეიღო. სადა მარგინა დაბადდება ჯეროდეს ბიბლიდან და ახალი ადამიანის გემო იგრძნო ახალ ადამიანმა და ახალი ადამიანის გემონებები და აqnosua 3.5 იგრძნო ახალი ადამიანისა ღმერთის სამსახურშია და კი არ უქმნდება ესენი უკვე სქონარე დორმლები აღარ მოგდეს ძველ ადამიანს რო ყველაფერზე მოემოზიოთ დორბლები საერთოდ ხახცახები სანა თან ნარს რო თამაშობ აა ხაჭაპური როდის იქნება აა გავაგუროთ რა დუშაშიკო მათლო და რა არ ვარ თალო რა არ ხე მი და დორმლები მომდის გამწარებული ვარ გამიგე და ცალე ისაგერდია სახლი მაგარი საუფრა გაწყველია და შენაა შენა ღმერთმა აბა ა სასმელი დროზე დაвлиოთ მადა მადა პირველი რატომა დაвлиოთ იცი მართა რო გაחסდა სკამეკეთად და ვეწაკეთ რაღაცა აბა საცივი აბა გოჭი აბა ისა აბა ისა და ოხ ის წავიდა რა ბედნიეო ჯო ხ დააგლოცოთ ღმერთმა რა ქალები რა აი ღმერთს გაუმარჯოს ღმერთი რა ქალებს რადიას ახლitsiა, რაშულების პატრონია, რა კაცია, რა კალია, რა წინაპრები ყავს, რო გაძღები. ბიჭო, წინაპრებით შეგიყვარდება უკანაპრები, ჩვაპრები, თუ სადმე პრებია, ყველაფერი შენ კუცია უკვე და როგორ და თუ გააღრენილი ხარ, როგორ ახარიცი, ჰა? და განსაკუთრებით თუ кайმაგი და უფრო კარგი საუბარი. თუ შრალი მაგიდაა და ცოტა gamkhmari 2 kwiris katami mogitanesi ka rogor akharit a zinaprets gamamarjosa magaram zinaprets ratu artskhvent es ra sachmeliia kunebashi da polos tepshebis trelits damtavdebes najqampalebi gvinit ro gamkhetkav da kargsachmenis sargveltan itsit kartulis upraze mteli ligi ragatsebis shigizgliia ekhva ratgmonda dghevaneli sektsia kartuli tsheta sva ari mandara var tore mteli ligi ragatsebis ekhla marto am vizualuri აა წარმოადგენებით ვაკეთებ ვიზუალურ, ესე იგი ინტერნეტი და რაღაც ხო? აი ვირტუალური, ვიზუალური სივრცეში კიდე ბევრი ყalb რაღაცები ედება. და ამის გარკვეულ გაანალიზებას ვეწევი, თუ რა მდგომარეობაშია ღმანდელი სივრცე, რომელიც ესე ტრაბახობენ დამოუკიდებლები ვარ დამოუკიდებლები რანაირად ახართ? ვის და ვისგან ხარც დამოუკიდებელი, რა, სად ახართ დამოუკიდებელი და ამ სიტყვა ფუძე დამოკდა და კიდევასთან არის, ფუძე არის კიდება. და ო, უ, კი, დაكيدებელობა. დაكيدება. და რაღა არის? დამოუკიდებელი ვარ. ესე იგი, თავით შე წინააღმდეგობა დამოუკიდებლობაში, დამოკიდებულება იგულისხმება. ვის დაეკიდეთ? და არის საქართველოს და ყველა ყველაზეა ჩამოკიდებული, დამოკიდებული, ჩამოკიდებულებად პლიანად. ყველა აი და თავrobat biznesa, biznesi, biznesaო. biznesa, biznesa, biznesa. biznesან როდამოკიდულია, ისეთი ვინმე თუ არის დამოკიდებული? მე რატომ გგონიათ რომ საქართველოს მართავს ევროპა? გგონიათ რომ საქართველოს მართავს მაგ ტერიტორიას ისევ კრემლის კაკებების მთელი უცხება? და როგორ იმართვა ეგ იცი? მიუშით ქართველები რა. და გაუცხეტიათ ერთმანეთს. და როგორ წყიტადად როგორ აი ինდენად უنامუსო ადამიანი. აი ამუს სპარსული სიტყვაა მე მგონი. ბიჭო, ორი სიტყვა ქართულში, ნამუსი სინდისი არც ერთი არ არის ჩვენი. არც ერთი არ ქონია ჩვენი. სინდისი ბერძნული ამ ნამუსის გასულია. რა, რა უმედურებავთ ჩვენა? სინდისი ნამუსგარეცხილი რომ მიაყოლებენ, ой, თურმე. თოდვილი ადამიანი მართლაც გარეცხილია სინდის ნამუსისაგან, მაგრამ ლექსიკონში სხვა ერისდან მოიპარეთ და ნამუსიერად თვლით ჩვენ თავს და სინდისიერად იმდენად ამოსგარეცgetElementByIdsinthis გამორჩეულია ჩაკოტაკოიანი რომ არეპუებოდა თია ხალბატონ წულუკიანს ჯერ ერთი რატომ არის ხალი აუ თქვია რომ მე ვარ გერმაფროდიტიო ხალური ხმაცაკ და არ შეიძლება გარეგნობით ადამიანები ნამეტანი გადაჭובה ტაკო ჩაპიანიც არ ამყვს მაგრამ ჩაკოტაკოიანი ახლა მოწყვეტილია ბაბასკოლავ აი რო შეხედა გულშიიწოხდებოდა ასაქციც არის ხალთა თირკმები უნაწუხებდეს გულის პრობლემაც უნდა კონდეს სახეს შეხედეთ ნახეთ აი უპეების როგორ არის დასებული აქ ეს ბუჩქის ძირა მოგבולი ეათრო უწოდა პარლამენტში რომ შეპლაკუნდა და ამ ხალბატონს კულტურის მაცღამარა უماغლებია ადგა და თაკოია ჩაკოიას თუ ჩაკაკუნებიანს პირდაპირ თავისი სიტყვები დაუპირისრა ის كده კიოდაციოდა არ შეიძლება რა აი წოდილი ბუნებას არ შეუძლია მონანიება ხო არ შეუძლია მე არ ვიცი რამიიყвана იმ დგომარეობამდე კიკაია არamia რომ გამოვიდა ხო იცი თვენც არის ხო კიკაია კი გახეთ კიკაჯალელი და კიკაის კიკაია არamia გوارamia არamia არამი უნდა იყოს მაგის ცხოვრება რაც რაცე განეצდეს ხო ყველაფერი რო შეიძლება ხდება მაგრამ კიკაია არamia არის რა ვინ მიყונה იმ დგამარობ და ხო ეს წხვენია ოქალს რა ევი უწოდეო რა ეს პენის ქალაის ქალაის ქალა ეს ო ეს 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 მაგრამ ეს არ შეიძლება მოგარგო მაგრამ მაინც ნახეთ რა თქვა სადღაც ცოტახნით ნამუსი მეატყებს და სინდესი მეატყებს ამაც ცოტახნით არ ვიცი ამდა ხას ეკრება მიტყებებული მაგრამ ეს საფສົმსაც ვინც ეს სინდის ნამუს გარეცხილი ყophileს ქალის ჩაკოტაკოიანი დიდი თამარი სახის არხსო ბიბლიაზე რომ არაფერერო თქვა ტომჟაა იძიჩი კეში მაკმაუ წღიზა რა იყო ხოდა როგორ კიოდა და წიოდა დარბაში კიდე მოძებნა ეგაც და ფეისბუქზე დაძებნა აიც რა უარდა გვაიწხდეს რა რა ვართ ქართველები და როგორ აი წוני არ დაედებოდა თეა ძოლוקიანის აი ესეთი მიდგომა საერთოდ არაფელი ძེད་მეტი არ უთქვია აი არაფელი ტაკო ჯაკოიანის ჩაკო ტაკოიანის ნალაპარაკების კრებული მოახდენა და უთხრა შემოპროციალდე ახო აი მონები როგვიწოდეს შენ არა ჰარმონაო რო შემოხვედი ვინც იქ შევია ეს სულაფერი დაუბრნა უკან ის კიდე წევის და კევის ამ და არაფერერ გუშველება ჩვენ როცა გვამხილებს ადამიან და ამ შემთხვევაში სოციალურად მისი აბსურდული ლოგიკა უტვინო არაერდგოლება თავისერე სიტყისა იმდენი ვაშკაცობა ესე იგი ეს ვარ ვარ ვაშკაცობა ფცელდება ორივე სκεზზე ჩვენთან ესე იგი ადამიანურობა არეყო, ჩაკო, ტაკოიანს, ტაკო ჩაკოიანს, არეყო. რა, ეს თქხო, რაიც უტენო ვარ რა. არა, ის კიდე, კიდე, კიდე ხე ჭყივის. ეს ხომ მცხავანაკათასავეთარი ეს ხალი რა. ეს რა ვიცი, რარული აქვს ამას მე ვერ გავიგე. რა საძლებს ადამიანს? აი, რა რაშული გუნა გაზარდოს. გასო რა იყო იქიდან ტყვილი. rato შეხვედი იქა რა. ხო ეძახდი არაო? ხოი じゃ კიდე პროტესტალებ ქუჩაში რა თქო შეხვედი პარლამენტში თუ იგი გაყალბებულია ამას ხო იზაღთ და აგერ რამდენი ხანია გდიხარ მანდა თან ისე მოختارო ალეკო ელისაშვილის გვერდითაც მე მე აინაშესებით მიუჯექი გვერდზე აკე იზაღთ არ მიუჯდები გვერდზეო რა გჭირს ქართელებს ამის განზოგადება შეიძლება რო ეჩოდეთ მარტო ჩაკუტაკოიანი არ არის ასეთი ბუბაზოიანიც არის ასეთი ვიღა არ არის ასეთი აი ვე ადრელიბერელიმი როა იცადე ყმაწვილკაცოდენ 16-17-18 წლის ასაკში ბაჩოგუჩო ეხა რო კონსერვატორიობერ აი ამ გადაჩემაში პოსტივი როქვია და მე ისი კომპარტიის კარგი კარგა თაშეთე რაიყო მიზდიონი ზის ამ ხანაგი შალიკო რამიშვილი ხო და არიან цинизმში აი რაღაცა გაუტევლად არის ნაცების დაცინვა თითქოს ესენი სხვა საქართველოს ცხოვრობდნენ და ეს ყველაფერი რომ შევერთოთ, ჩოდვილი ბუნების გამოვლენა არის. ჩვენ საქართველოსი ჩოდვილი ბუნების გამოვლენას და გამოჩენებას ვადგენთ აყურს. ხო და ამას რა ალაგმარს? czymთვის გაუგებარია? ვინ ალაგმარს ამას ხალხო? ჩვენი ძალები? ღარიმაშვილი კაცო. და ნახეთ, მე მგონი გზადაგზ ამას თავი უკვე სვანაირი უხდება. მე მგონი უფრო პწელი აუხთა ამ ბოლოს სამსაწყალს. ყურები უფრო და უგძელდა. აჰა, გიშადავს. პრეზიდენტი საერთოდ რავიცი. აბა პრეზიდენტი რავი, რავიცი. ამისთვის საქართველოს მაგარი საზღარი ქანდა უნდა იყოს. ამას ხوار იტყვის. ამის გამնებს ყველაფერსი რა. აი, ყველაფერსი ამზარებს. აი, ტიტული შეხვედა ადამიანთან, აი, სულ და დახურემილა, სულोगორიცი, აი, სულ განწყობილია გეტაკოს. დედა ისე ტრიბუნაზე დგომ არის სუხელოვნურად, აი, სულ დაძაბულია, სულერო. ყველაზე მეტად ეგ მაშინ არის დასტრესილი. როცა არაბუნებრივი და წელიც რო კითხულობს და ფუნებრივი სადაც არის კაი გამარჯობა ნახვამდის ჟურნალისტ რო გამოვიდა და გამარჯობა ნახვამდის და წავით ხედავთ ამასაც როგორი წარმოქმნა უნდა ქონდეს მაგ სოციუმზე ერთი სული აქვს როდის დაამთავრებს ამას აი კარიერას გაი დააითესება მანდა და 70 წელი ხო მეორეთ ახლა მაგი ვარიანტი არის მანამდე კი უფლებების გამოყენება უნდა არაზლებ მაგრამ ერთი გამოიყენა კი კა არამია გამოიყვანა და ძუძু ჩაცოვა ციხეში ეგეც არის დაბებული იუთუბზე მაგრამ აკართველები ხომ აკრიცინებში მსოფლში პირველი ერი ვართ როიცოდეთ ციინიზმში პაროდიებში გადაკეთებებში აი სიმღერებში ახ შორსაც დაგჭირდება ვანო და მისი შოუ ეს სამკუთხედი ვანო ვერ გაიგებ კისერი სადა აქვს თავი სადა აქვს ხიპი სადა აქვს და არის ხუმრობებში და არის რა არის ის საწალი ბიძინა უკვე უკვე ბიძინათ მოკვდა ეს სამახიობი საწალი რა შეიძლება ბიზნეს რა არის ეს შეიძლება სულ შევთა თავში შეუგენი კონდეს და მეორეს ისა ა პრეზიდენტის ხალი და იცინის აღი ნეტარაგუ რა ვაცინებს რა არის ხახრო ესენი ამ მანჭვაგრე ხაჭი ისენი რო არ ასებოდეს ესენი შეიძლება მოკვდებიან და მოსახლეობა რომ ამას არ ამაგრებდეს თავისი რეიტინგული რაღაცა მონაცემებით ამათ ფული არ ექნებათ ასერო ესეც შეც შევდა დაგვებუნდება ჩემ მაგ და შორს ავედი მე იმidan დავიწყე იმidan რომ საქართველოს ესე იგი ესეთი მდგომარეობაა ეხლა რომ მართლა ძნელია მანდ შეიძლება არჩუნო შენი ის რა მეობა იმიტომ რომ მოარული დებილები დაדיה და მაშინ დამુંჯებული უნდა იყოს აი დამુંჯებული გასკოჩილი დადიოთ არა აა და აი და იპარო თურმე გეტყვის ვიღაცა ხომნა ხომნა და ეილაპარო და ეილაპარקת თურმე ეგერები ცოფერს აგულებენ აკ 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 მო მო კეთა კიბარათოს ქისაო აი ხშე ესეთო აღгойდეს მშვილდაძე და ის რა იყო და დასავლეთში რა ეგონა თავი ცი რა ყურებს ისე მოდი ჩვენი მშვილდი ვერ ყოფილიყა იმ მშვილდეს დებილი გამიგე და უთებ ლაც მუშტი სახეში და მშვილდაძე და დაგვიბეკვა ვიღაც ვერც მოძრა და მუსიკას უსმენს ტიპი საღორეში გამიგე მომავიდე ძიძი გორი ერთო მე ერთი ისეთი ლეცა ай дадо лурдი პანარი რო თუ შეიძლება ასე ითქას ხო ეჭო შვილი لازم შვილი დაცი აი ეს რო არის ფორმას ერთერთი დამფუძნებელი თუ რაღაცა და უკვე დაესხნენ თავს ისვე ა რა თქმა უნდა დაესხან თავისუფლება ხო გვინდა კაცო რა ვინა მე შენ დაგესხი თავს შენ მე შენ სხვა სესხმე თავსე ჩვენ ქმერთის თავდამსხმელების რესპუბლიკა უნდა გვერქვას შოთა, თავდაცხმაში არ არის თელევიზიები. თავდაცხმა არ არის პოსტები, აბა რა ჩემი ფეხები არის? აა, ასე მე თავდაცხმა არ არის, TV პირველია თუ TV-მე5-ე? რომელი არ არის თავდაცხმა? ჩართავ ტელევიზორს და თავზე გესხმიან და ღელე ხათ ესენი აღებული მოსახლეობა შეცხნებან თავს. ასე რომ, მიტოებული ქვეყნის განცდანამდე lattice არის საქართველო. ვინ ჩაგვაგდო ამ დღეში? ამ შეულო მიგურ საპუძლებზე აღარ ვილაპარაკებ ეგ ამ კითხვაზე თქვენ გაცემთ პასუხს მაგრამ სოციალური პასუხი აუცილებლოთ თნა დაიცს სოციალური პოლიტიკური აგერ მარქსიზმის იდეოლოგიის უფროსმა ძმებმა კატებეს უშიშროების კომიტეტს ქართლად უშიშროების კომიტეტების რაღაც ポストмодернистულმა ინსტიტუტმა კრემლის სახით ქართველიერი ჩამოწერა და ტერიტორია კი დაიკავა ტერიტორიიდან ეგენი არ გავლენ უმა ტერიტორიდან გასვლაზე ამდენხანს ყვირივართ 30 წელიწად ქართველები ტოვებენ ტერიტორიას და გახლეჩილები არიან ეს საყლები წინდა უკან მოર્ბიან ამოსასუნთქად მანამდომდიან სატანჯველად დასავლეთში დანჯებიან რამ შეგვარდო მაგ დღეში ქრისტიანია თუ ხარ ქრისტიანი იმან რომ 1600 წელი ქრისტიანობა საუპატვიურებ თითეული ჩვენ თაგანი ხო, არასწორი წარმოქმნებით, ზღაპრებით. გაჯერებული ზღაპრი, აი, კიდე დავდე ამ ლახანკის რაინდის, ძღვენდელი ყოტო გუშინდელი შათირიშვილი. ეს კაცის საერთოდ დამკავშია გასული. რა ფილოსოფოსია, რებს ბოდავს? თუ დროgekენებად გადაწევებით მოუშნეთ, ეს თუ გაიგებთ რამეს. აი ეს რა არის? რალა კლასიკური, აი, ბოდვის კლასიკური ნიმუში. ეს ქჩვევია კარტოფებს და ეს როდის ეს ჩებჩიკა פורצילית და პასტით ეს მყავლდეს ისა რა საბჭოთა ლექტორი. იმათ უყარდათ ყოველთვის פורצილი და პასტით და ეს დიქტატურის გამოხატულებაა რა. პასტა, פורצלეთი რა. ერე დებილი შეიძლება გინე შეულოპარო. ხა. ხა. შეიძლება შეულოპარაკობს რაღაც ზღაპრებს და შათრიშვილი იმდე ზღაპარს გლობს ამან არიცის და თუ რაღაცა ისეთი ზღაპარი ამის მეღერი ეს აგძერმინებს მეინც რბად მი არა ხო იცი და ხა კი ხო აი ციხე პედრი ქვეყანა კარტელების კი არ არის მოგონილი მარიამი რო წელა აი სირიული რაღაცა ხელნაწერებში გრო მეორე საუკუნე მესამე საუკუნეში მოციქულებმა წილი ყარს და ეს წილი ყა ეს ერთი აი ιβერია ეს შე ხთა მარიამა გაგიხმა თავი შენა რა ქრისტიანი ქენა ხარც ზღაპრები და ლეგენდები სოფლიოში იცით რამდენია და ელას ღაფრისა და ლეგენდეს უკან ამmodelVersionadgas ამპიროვნება ხო და ბევრი ლეგენდები არის ისეთ ირონიბაზე როგორიც არის მუჰამედი როგორიც არის ბუდა გაუტამა როგორიც არის ლაოცი კონფუცი და ასე შემდეგ და ასეთვე ლეგენდები რატომ აღვიეთ თავზე იესო ქრისტეს რომელიც ღმertია იმადგან განსხვავები თუ ზემოთ ჩამოთვალე ესენი ადამიანები არიან ადამიანები უყარს ადამიანის მეორე ადამიანი ლეგენდებში გააღვიოს ლეგენდებშია სტალინი, ლეგენდებში იყო, ვთქვა თუ შევარნაძე ახლაც ლეგენდებშია, შიოლაშვილი ხო საერთოდ ეს ერთია, მაგრამ ერთია, გადაიერები რა. და არის ეს ფეისბუქში ამ ზღაპრებს, მოგონილი ზღაპრებს არწლებენ ხო? აი ერთმა კიდე გაავრცელ ერთმა, ხალბატონმა გაავრცელა კიდე სურათი, საdagger რომელიც იმაში ხუთი წელი ხმარი ურტყავდა, ურტყავდა ქალს, მაგრამ ითმე და ვითარცა, ხალი, მაგრამ როცა სიოლაშვილის გინება დაიწყო მას აღარ მოითმენა და ადუღებული ზეთი ყურში ჩაასხა და ხმარი მოკლა და ამის გამო იგი უზბეკეთის ციხეში იხティს ეს ხალბატონი რომელიც كردიცარი ამავე დროს კანონიერ كردი პირველი ხალ. კაცო ა ეს შეთითხნილი არ არის და ვიღაცის ლამაზი გოგოსურათი დაგვიდოს უზბეკის. აი და უცნაურიც არისო კომენტარებში ძალიან ბევრია დაიჭერე სისულელე. ერთმანეთზე რატულ кайფობს. თუ რაღაცა სიშულელია ესა, ჯერ ერთი کوردულ სამყაროში 5 წელი თუ ურტყავდა, სად არის ლოგიკა? 5 წელი ქმარს ურტყავდა کوردურ სამყაროში კანონები ქურთხალს როგორ გაბედა ეგა? ან კიდე შეაგინა შიოლაშვილი, შიოლაშვილთან ერთად იყო. ჯერ ერთი, მერティ შეგინებეძს, ასე რატო უნდა მოკლა? რამე თუ ღმერთი ვერამე შეურაცხყოფას ვერ მეაყენებს. ამხალმა არიწოდა ესე იგი, გაგალატებიც საკეთხული არ ქონა ეგ პირდაპირ წერია. გმერთს ვერ არის შეურაცხფას ვერ მიაყენებს რასაც დათასაც კაც იმას მოი მოიპის ეს ჩემი პერიფრაზირება გმერთი არ შეურაცხიყოფა რასაც დათასაც კაც იმას მოი მოიპის და შიოლაშვილის გინების გოლისთვის ყურსი კი არნა ჩაგესხა რამე ყანწი უნდა მიგეტანა ესა და შეცდაგელია ამინ უნდა გეთქვა გადასარევია პირდაპირ და აი ეს შეთითხნელი ამძღოლებული სურათით შეგდებულია და კომენტარები რამ გამოგვათავა ამ ახალ ხალხო ამ დoros ხარჯავთ ამ სიცირულებში გადაშალეთ 13 წესიერი წიგნი დაიკითხეთ რა. ზედმეტად ახრდგანათლებული. აი რა გააკეთა ინტერნეტმა. კიდე გამოთაპანებული ერი, სულ გამოგგვათაपना. ყველა ერთმანეთზე кайფობს რა. ავცლებემ ყalb რაღაცებს ჩეთითხნილ. ზოგი უწოდებს იმედის რადიოს და თავის სიციულელებია და გადაირია იმედის რადიო ეს ჩვენი არა ვართ რაცვე ხლა ბрунდებით ეს ყalbი ისენია. ჯერსადა ხართ. ჯერსადა ხარ წერულაჩირო მოაოა მერე ნახეთ აი იქნება ხომ? აწოთ ბერშერგონია მაია წანათლისი ფილმში რომ მათე ბიჭი ეს ბიჭია რა როცეკავს იმ და दर्शकი როცეკავს და გოგოები ეცრელ ლამაზი ბიჭია რა ჯერსა და ხარტო კვანტალიანის გメリ ძახიც სერი ლვა შურუა მოა მერე ნახეთ რა იქანებო მოtყვებულია ყેલા რომ აფარული ხალი ვერ შეიმეცნეს გამოვლენილ კაცში რომელსაც კაცის თუ დააკვირდები არაფერი არ აქვს არც ნახვთები არც არაფერი უბრალოდ גם תסיה במס חמלי קარგת חמרבה אסאבלה. אסק შეუזליה כאלס חום. רוצא מאשי קודבה קאלורי סצקסביה мамаקאצורי יגויצבס רתא אינסטיקטיד גאדארצש יגי. יגי חו גאופאטיורס אסה גאדמוצס כארטולי גאדמוצמבי דה באטון מא גא גאופאטורא דה מереוקვე ישוקვე שוריזייביט באטונס קלאוס דא דזדვენ מוסהקלאו דא איזולאבולי גאחטא מס יש תמבי מואקווטא קא גאדצמולי קו קאצאת דא רתקמא עודא וריצנא פימטרו 임 קולטוראשי წარმოუდგენელია, ხალმა კაცისის ჩაიცვას. ეხლა ეს წარმოუდგენელია, ეხლა ვერ გაიგებ ვინ ვინ არის. აგერა კაცმა გადაიკეთა ყველაფერი დასაცმის გამოცვლა არ უნდა, ყველაფერი შეიძლება დაიჭრა, თურმე დასაჭრელი ქონდა მოივა, თურმე მოსამებელი ქონდა და ასე მოგბევრინა ბიჭი ხალათ ქესოია, პარამიძია თუ, პარავირა ეშმაკია, ხო? აი, ადრე, ძეშო, ეხლა კესო. დააპოციალებენ ამას ექსპონენტივით და ხან იქ დასვამენ, ხან იქ დასვამენ. ხან იმ აფარულავასთან არის, ხან ჩარულავასთან არის და უყურებს ჯოგი ამას და პროგრესიას საქართველოს კანთავისუფლობა. წესმარები მართლაც ცოდვის განთავისუფლების, ცოდველი ბუნების განთავისუფლების მოწმე საქართველოსში ვართ. ასე ცოდველი ბუნება არასოდეს თავისუფალი არ ყოფილა. ხოდა ეს გვიწਿਰებს დედას და ეს მო ვი დედას. აღარ მეტად ავასო. იმიტომ ეს უკვე აქტუალური ლექსიკონის ძირითადი ღერძი ეხლა არის ეს ტყ და ეს. იმიტომ რომ მაგის გამავლენაა და аба ихле патицем რომ გზავრობა ბილეთი მაგ ამატარეთ თუ შეიძლება დააბზანეთ უკაცრავთ ხალბატონო თქვენ როგორ გძან ე ამ ისრო წავიდა ეხლა შენი რა ო რა ბიჭო ჩემი არა ხალ არა შენი რა იმიტომ რომ ხალსაცაც ხალობა არის და ამიტომ გენებაც თანაბრად ხალსაცა ეკუთვნის განეშნულ ბაქრას რას ატარებს თქვენოთ თავარიალ ლექსიკონი შენით შენ კაცაც შეუკourtხავს ხალისე და თავისმებია აი წოდის თავისუფლებას არ შეუצלე. როდისამოგდებს ღმერთი ვიღაცის მეშვეობით ლაგას, ეს მარტო ღმერთმა იცის, მაგრამ ჯერჯერობით კი ვხედავ რომ ძალიანაც მოსახლეობა ანუსისკენ მიდის, ლათინულად ეთქმება. და ვისაც არ უნდა ანუ ანუ შეცულა, ისენი გამორბიან. აი მას მევაქციოთ ყურადღება, არაფერი გაზვიადებული არ მექვია. და სირცხვილია ქრისტიანებად ინათლებოდეთ ქვეყანა და ასეთ უბედურებაში ყოთ გახვეული. ქურთობა გამრავლებული, მამაცობა აზერბაიჯანი კორუფცია. აი, ფეხებზე დაკიდება დაჭრებული ხალხისა. დამოთაყვანება, ნიჰილიზმი, აგდებული დამოკიდებულება ბიჭი-ბიწაღარებს გოგო-გოგოს, ვერ გაიგებენ ფინარიან ესენი. ხო, და ამ დროს გონიათ რომ نيكოლოს მიშავანაძეს დასავლეთი გარყვნელია. ხო და გარყვნელებასაც ლაგამიჭirdება, ჩემო نيكოლოს. ხო და ახლა გამშია გარყვნილი ადამიანები. იცით თუ არა? იმიტომ რომ ბუნება ასეთი და ხო არ მოკლავთ ამას? მოوادრო ამათ დედას უტირებს თონღმერტი. თელ დედამიცას, რაირყვნება. ყველანაირად თავარი გარყვნილება, განა შესურია და სექსუალური გარყვნილება არის ყველაზე კატასტროფული თეოლოგიური პროცესი, ცოცხალ ღმერთს უარყოფა. ეს არის ყველაზე დიდი ცოდვა. ეს დაიწყა ბევრმა უკვე და იმიტომ იმის ყველაფერი, ესეთი მოჩვენებით სამოთხის შენების საფ orangis tavqatsits gamochteba shursats idziyebs otsobit tu tavie ar shegaqnedi chemo megobreboba skype's megobreboda kristianod zmeboda dzebo atva tavie ar shegaqnedi kho madlobelit archevit madlobelsats mogi mogihtit mos menisatvis da tu suruli gekhenebat a batono me akhla tkuents mogitsiment